მოგესალმებით, ზვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. პირველ რიგში მე მინდა რომ ეს გამლი დღესასწაული მოგილოცოთ ადგომის ბრწყინვალე დღესასწაული ქრისტე აღსგა და მე ვფიქრობ რომ ჩვენთაგანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს დღეები აი მარხვის შემდგომ და ვფიქრობ რომ საქართველოს ნამდვილად უნდა დაუბრუნდეს უფალს ჩვენ ძალიან დიდი პერიოდი აცდენილი ვიყავით რწმენას, აცდენილი ვიყავით ჩვენს ეკლესიას გარკვეული პერიოდი და ჩვენი მასაზრდოებელი დედა ეკლესია და მხოლოდ ქრისტიანობას, ჩვენს ეკლესიას, ჩვენ რწმენას შეუძლია აი ამ ძიმე ვითარებიდან ქვეყნის გამოსვლა განაპირობოს. როგორც ლაზარე აღადგინა უფალმა, ისე უნდა აღადგინოს უფალმა ჩვენი დაცემული ქვეყანა და ამისათვის საჭიროა რომ ერის კონსოლიდაცია მოხდეს. რაც შეეხება პოლიტიკურ საკითხებს, ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო თემებზე გვექნება საუბარი დღეს, ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას მოგატვით, იმიტომ რომ დაგროვდა ეს დღეები, სანამ ჩვენ ეთერში არ ვიყავით ინფორმაციები. დღეს კარგად მოგეხსენებათ, ოფიციალური ვიზიტი დაიწყო ეუთოს გენერალურ მდივანმა საქართველოში. ეს არის ფაქტობრივად უკვე დასასრული იმ რიტორიკისა, რომელსაც ახორციელებდა დასავლეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ის ძალები, რომლებიც იყვნენ განწყობილი ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, აი ეს ჯონსონი და ეს ევროპარლამენტარები, რომლებიც დასანქცირების პოლიტიკაზე იდგნენ. დღეს ფაქტია, რომ ლეგიტიმაციის კუთხით ამ ქვეყანას საფრთხე არ ემუქნება ხელისუფლებას, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით უამრავი ქვეყნის წარმომადგენელმა მიულოცა პრეზიდენტ ყაოლაშვილის გამარჯვება, არაერთი ვიზიტი დაიგეგმა და შედგა და ეუთოს გენერალური მდივნის ჩამოსვლა საქართველოში ეს არის მნიშვნელოვანი მოვლენა და ეს ფაქტობრივად უკვე წერტილს უსვამს ოპოზიციის რიტორიკას, რომ ისინი არჩევნებს არ ცნობენ, ეს არალეგიტიმური არჩევნებია. მათ შეუძლიათ, რა თქმა უნდა, ეს გააგრძელონ ეს რიტორიკა, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ დასავლეთი და ეხლა არა კონკრეტულად ცალკეული ევროპარლამენტარები დასავლეთი ცნობს ლეგიტიმაციას ხელისუფლებისა და ერთ-ერთი ამის დასტური არის ასევე აი ეუთოს გენერალური მდივნის ვიზიტი საქართველოში. ოფიციალური ვიზიტით მყოფი ეუთოს გენერალური მდივანი ორგანიზაციის პრინციპების ერთგულებისთვის საქართველოს ხელისუფლებას მადლობას უხდის. ფერიდინ სინირლიოღლუ ამბობს, რომ მისი სტუმრობა საქართველოსა და რეგიონის მიმართ ეუთოს მხარდაჭერას ადასტურებს. გენერალური მდივანი აცხადებს, რომ ორგანიზაცია ჩვენი ქვეყნის ექსპერტულ მომსახურებასა და მხარდაჭერას მომავალშიც განაგრძობს. ჩემი ვიზიტით მინდა ხაზი გავუსვა ეუთოს მხარდაჭერას როგორც საქართველოს, ასევე რეგიონის მიმართ. ეუთოსა და საქართველოს შორის თანამშრომლობა უკვე 10 წლებს ითვლის. კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ჩვენ გვინდა საქართველოს დავეხმაროთ როგორც შიდა, ისე გარე გამოწვევების დაძლევაში. მინდა დავარწმუნო საქართველოს ხელისუფლება, რომ ჩვენი ორგანიზაცია კვლავ გაუწევს ექსპერტულ მომსახურებას და მხარდაჭერას. მადლობას გიხდით ეუთოს პრინციპების ერთგულებისთვის. ეუთოს პრინციპების ერთგულ საქართველოს იგივე მოლოდინი აქვს პარტნიორების მხრიდანაც. საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ ხელისუფლებისთვის მიუღებელია ორგანიზაციის ვიწრო პოლიტიკური ინტერესებისთვის გამოყენების მცდელობები და ქვეყნის შიდა პოლიტიკურ ცხოვრებაში საგარეო ჩარევები. საქართველოს პატივს სცემს ეუთოს დამოუკიდებელ ინსტიტუტებს. ჩვენთვის მიუღებელია ზოგიერთი აქტორის მხრიდან ამ ინსტიტუტების ვიწრო პოლიტიკური ინტერესებისთვის ქვეყნის სუვერენიტეტის წინააღმდეგ პოლიტიკურ ინსტრუმენტად გამოყენების რაიმე სახის მცდელობები, რაც წინააღმდეგობაში მოდის სწორედ იმ ფუძემდებლურ პრინციპებთან, რასაც ეფუძნება საერთაშორისო წესრიგი. საქართველოს ხელისუფლება არის ეუთოს და საერთაშორისო სამართლის პრინციპების ერთგული და იგივე მოლოდინი აქვს თავისი პარტნიორების მხრიდანაც.
საქართველოსა და ეუთოს მისიას თანამშრომლობის მრავალწლიანი ისტორია აქვთ. გენერალური მდივანი კონფლიქტის რეგიონში მცხოვრები მოსახლეობისთვის დიალოგის მნიშვნელობაზე საუბრობს. საგარეო საქმეთა მინისტრი კი ამბობს, რომ განგრძობითი რუსული ოკუპაციის პირობებში თბილისს საჭიროდ მიაჩნია გალის მექანიზმის უპირობო განახლება, რადგან საქართველოს რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის მომხრეა მაკა ბოჭორიშვილი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს საქართველოს მთავრობის სამშვიდობო პოლიტიკის სიმტკიცეს. საქართველო არის ეუთოს ის მონაწილე ქვეყანა, რომლისთვისაც ევროპის უსაფრთხოებისთვის და თანამშრომლობისთვის ზრუნვა ყველაზე რელევანტური და მნიშვნელოვანია. ეუთოს მონაწილე სახელმწიფოები უნდა დარჩნენ საერთაშორისო სამართლის და იმ პრინციპების ერთგული, რასაც ეფუძნება ეს ორგანიზაცია. საქართველოს ორი რეგიონი, აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი, კვლავ არის რუსეთის ოკუპაციის ქვეშ და რუსეთის მხრიდან კვლავაც ირღვევა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. საქართველოს საკითხზე მსჯელობა ეუთოს ფარგლებში უნდა გაგრძელდეს. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები რჩება არა ჩვენს დაქვემდებარებაში, ეს არის ცხადზე ცხადი და ამას არავინ არ უარყოფს, ძვირფასო მეგობრებო, მაგრამ ერთიც ფაქტია, რომ ჩვენ ვერც ეუთომ, ვერც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ვერც დასავლეთის ქვეყნებმა ვერანაირად ვერ დაგვძრეს წინ სოხუმისა და ცხინვალისაკენ. ერთი ნაბიჯი არ გადაგვიდგია ჩვენ, აი ამ რიტორიკითა და აი ამ ქმედებებით, რომ ჩვენ ჯერ უნდა გვაღიაროს, ჯერ ჩვენ უნდა დაგვიბრუნოს ტერიტორიები. ფაქტია, რომ ეს არ მუშაობს. და რუსეთი ჩვენ გვთავაზობს იმ მოდელს, რომლითაც ჩვენ ნაბიჯსაც გადავდგამ და წინ წავიწევთ ამ მიმართულებით. ეხლა მარია ზახაროვა ამ დღეებში გააკეთა ძალიან ესეთი საინტერესო განცხადება აი საქართველოსთან მიმართებით დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენასთან მიმართებაში და ძალიან საინტერესოა ალბათ და თქვენც მოისმენთ და დასკვნებსაც გამოიტანთ აი ამ საკითხზე. Вы знаете, мне кажется, что, во-первых, стоило бы обратиться к этому интервью заместителя министра иностранных дел России господина Галузина. Там подробно говорится на этот счет и об этой теме. Но, коль скоро вопрос прозвучал, могу сказать, что неоднократно наши и ведомства, наши уполномоченные лица заявляли о том, что дипломатические отношения между Россией и Грузией были разорваны, как вы знаете, не нами, не с российской стороны. Они были разорваны режимом Саакашвили после того, как этот режим попытался осуществить агрессию против населения Южной Осетии, против российских миротворцев, ну, соответственно, против наших граждан. Сейчас в Грузии режим Саакашвили подвергается именно за это и жесточайшей критики, а сам он, как вы знаете, находится под судом с соответствующими решениями. Ну вот это его наследие, оно остается, увы, до сих пор. Осенью прошлого года в рамках предвыборной кампании со стороны грузинского руководства прозвучали здравые и очень перспективные заявления о необходимости принести извинения перед народом Южной Осетии. Были заявления и о намерении достичь примирения. Как я понимаю, такой же настрой присутствует и у официального Тбилиси в отношении Абхазии. Это, безусловно, позитивные сигналы. Мы надеемся, что они воплотятся в конкретных шагах по нормализации отношений Грузии с Абхазией, с Южной Осетией на основе такого искреннего, глубокого и аналитичного понимания нынешних реалий. Мы готовы и далее всесторонне развивать взаимовыгодное сотрудничество с Грузией. Для этого есть и огромные возможности, и для Грузии Россия остается ключевым рынком по многим направлениям, в частности по винодельческой продукции, по фруктам. С другой стороны, Россия является ведущим поставщиком энергоносителей зерна в Грузию. И Россия, и Грузия объединены общей историей. Немало значения имеет и культура, религиозная составляющая, гуманитарные связи. Да вот все то, что называется настоящими человеческими узами. И руководствуясь пониманием исторического
такой тесной связи между нашими странами, между нашими народами, между нашими, ну, я не знаю, как даже сказать, наверное, такими, может быть, даже и особыми эмоциями, которые действительно, которыми пронизана наша история. И при понимании необходимости развивать всестороннее и взаимовыгодное сотрудничество на благо двух народов, как вы знаете, российская сторона, исходя из всего вышеперечисленного, в последние годы пошла на очень существенные шаги. Было восстановлено прямое авиационное сообщение между Россией и Грузией. Для граждан Грузии был восстановлен безвизовый режим при въезде. Что касается дипломатических отношений, еще раз, мы имеем дело с вот таким чудовищным наследием человека, который даже в своей собственной стране был признан авантюристом, причем не только таким, знаете, в рамках или такого морально-этического осуждения, а в рамках закона и с огромной доказательной базой. Но, кстати говоря, такую же характеристику мы давали и международные институты, которые занимались расследованием событий 2008 года. Что касается дипломатических отношений, то мы готовы к их восстановлению, мы готовы идти так далеко, насколько готова идти грузинская сторона. Ограничений для нас здесь нет. И еще раз призываю внимательно прочитать интервью, заявления, которые были сделаны заместителем министра иностранных дел России господином Галузиным. Все также будет продублировано в тексте сегодняшнего брифинга в виде ссылок на это интервью, собственно говоря, которое я близко к тексту и вам воспроизвела. ჩვენ მზად ვართ ისე ღრმად წავიდეთ საქართველოსთან ურთიერთობებში, რამდენადაც საქართველოს წამოვა ჩვენთან ურთიერთობებში. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად არაფერი გადაწყვეტილი არ არის ჩვენ ურთიერთობებში, წითელი ხაზები არ არსებობს რაღაც საკითხებთან მიმართებით და რუსეთმა ძალიან კარგად იცით საქართველოს საითკენ მიისწრაფვით და რა უნდა ჩვენს ქვეყანას. ამიტომ ჩვენ გალის ფორმატში კი არ უნდა გქონდეს ურთიერთობა მხოლოდ, რომ გალში არის იქ ვინ დაარღვევს საზღვარს, ვინ გადმოეცემა, გალის ფორმატი არ განსაზღვრავს დიპლომატიურ ურთიერთობების აღდგენას. არ ჟენევის ფორმატი განსაზღვრავს ამ საკითხებს. ეს უნდა მოხდეს ტეტ-ატეტ ერთი ერთზე შეხვედრისას რუსეთისა და საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის. რა თქმა უნდა, ეხა გარკვეული შეხების წერტილი ეხლაც შეიძლება არის რაღაცა ჩვენ ქვეყნებს შორის, მაგრამ ჩვენ უნდა გამოვიდეთ იქიდან, რომ ფაქტია, რომ საქართველოს თუ უნდა რომ რაღაც გარკვეული ნაბიჯები გადადგას ცხინვალისა და სოხუმისაკენ, ეს პირველ რიგში ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს. და რუსეთი გვეუბნება, აი მეტი რა უნდა გითხრას, შენ ეხლა ზახაროვა წარმოადგენს პუტინის ოფიციალურ რუსეთს. მოდი ჩვენ ყველანაირად მზად ვართ ყველა დეტალებზე სასაუბროთ. ღრმად შევიდეთ ყველა დეტალებში. და შევიდეთ და დავილაპარაკოთ, ხო უნდა გავარკვიოთ რაზეა წამსვლელი რუსეთი, რაზე ვარ ჩვენ წამსვლელი, რა არის ფასი იმისა, რომ ჩვენი სანუკვარი მიზანი ავიხთინოთ მეგობრებო, აი ეს ხო უნდა ვიცოდეთ ჩვენ და ეს ხო უნდა გაირკვეს ბოლო-ბოლო აი ამ ჩვენი ურთიერთობებისას და მე ვფიქრობ რომ ამასთან დაკავშირებით რაღაცნაირად ერთხელ და სამუდამოდ საზოგადოებაც უნდა ჩამოყალიბდეს. სამწუხაროდ საქართველოს არ აყავს პოლიტიკური სპექტრი, არ აყავს პოლიტიკური პარტიები, რომლებიც აი ამ განცხადებას უპასუხებდნენ იმით, რომ ჩანიშნავდნენ ბრიფინგებს და იტყოდნენ, რომ დიახ, ჩვენ ხელისუფლებას ვთხოვთ, დაიწყოს მოლაპარაკებები, მაგრამ ჩვენ გვყავს მოღალატე პოლიტელიტა. ჩვენ გვყავს მოღალატე პოლიტიკოსები, რომლებსაც არც აფხაზეთი აინტერესებს, არც ცხინვალი აინტერესებს, ამათ აინტერესებს მარტო ის, რომ იქ ამერიკის საელჩოში მოხვდნენ მიღებაზე და ბოკალი შამპანური აწიონ და ელჩს მიუჭახუნონ. აი ეს აინტერესებს და ვიზები მიიღონ და ჩავიდნენ იქა შემდგომში და გრანტები მიიღონ ამერიკიდან. აი ეს აინტერესებს. არავის არ აინტერესებს საქართველოს. როგორ გუშინ პოლიტიკური პარტია იძახდა რუსეთთან დავილაპარაკოთო და დღეს ამაზე ხმას არ იღებს. რატომ იცით?
იმიტომ რომ რუსეთიდანაც ვიღაცა რო ფინანსდებოდა და ფულის გამო იძახდა ამას და დღეს როდესაც დაფინანსებას არ ღებულობს იმ ბიზნესიდან ან ქართული ბიზნეს წყაროებიდან რომლებსაც იღებდა ეხლა უკვე შეცვალა პოლიტიკა შენ რეალურად იცი რა ფულზე გაყიდული პოლიტიკოსი და პოლიტიკური სპექტრი ყავს ჩვენ ვის ფულს მისცემს იმ პოზიციას გაახმოვანე რანაირად შეიძლება დღეს გუშინ იძახდი რუსულ-ქართულ ურთიერთობები აღდგესო დღეს რა დაგემართა რომ წყალი დაიგუბე პირში რატო არ იძახი ამას სადღაც რომელიღაცა სტუდიაში ტელედებატების დროს კი არ უნდა თქვა ეს უნდა ოფიციალური განცხადებით რომ რუსეთმა დაინახოს რომ საქართველოს პოლიტელიტა უჭერს აი ამ მოლაპარაკებების აღდგენას ხარს და რუსეთი ვერ ხედავს ვერანაირ დასაყრდენს ვის დაელაპარაკოს ბოლო ვის მე ნიკოლოზ ჟავანაძე ვარ ტელეკომპანია სეზონის ერთ-ერთი გადაცემის წამყვანი მე ხო არ დამელაპარაკება მე რომ მქონდეს ამის უფლებამოსილება კი ბატონო მაგრამ უნდა გამოვიდეს ვიღაცა პოლიტიკური სპექტრიდან თვითონ პარლამენტიდან ხელისუფლებიდან საპარლამენტო პარტიებიდან გინა არასაპარლამენტო პარტიებიდან უნდა გამოითქვას ამაზე მსაობა რუსეთმა რამდენჯერ ვიღაცაზე გააკეთა გარკვეულწილად იმედები დაამყარა, ყველამ წყალში გადაყარა ეს იმედები და ამიტომაც არის უკვე აი სიმართლე რო გითხრათ, აი ეს განცხადებები რჩება ხმად ღაღადებლისა უდაბნოსა შინა. ვითომ ესე იგი რუსეთის ტერიტორიები ჩვენ გქონდეს წაღებული და ჩვენ გვეხვეწებოდეს რუსეთი მოდით დავილო. იმის მაგრად ჩვენ თხოვდეთ ამას. და ჩვენ სამაგიეროდ ოძიში დღეს ევროკავშირის ეუთოს გენერალური მდივანი ჩავიდა ოძიში დაათვალიერა კონფლიქტის ზონა ეს უკვე ცერემონიად იქცა რა ის რომ არის რა ქვია каждый новый год мы идем в баню а ესეთი რაღაცნაირად ევროდიმის რა ქვია რაღაცა აი ამ დეპუტატებს აქვთ ესეთი ტრადიცია რომ მივიდნენ იქა და იპოზიორონ კონფლიქტის ზონასთან და ვითომ ამითი ტერიტორიულობა აღდგებოდეს რამეში ჩვენ დავანებოთ თავი რა თქმა უნდა ძალიან კარგია მე ამით დავიწყე კიდევაც რომ დასავლეთთან უნდა გქონდეს ურთიერთობა ამერიკასთან ევროკავშირთან ევროსაბჭო ყველასთან უნდა გქონდეს ურთიერთობა ჩვენ რაღაც სკეპტიკურ განწყობებს რო ვავლენთ ეს იმას კი არის რომ ჩავწყვიტოთ ყველასთან კავშირი მაგრამ ჩვენ უნდა პირველ რიგში თუ კავშირზეა საუბარი უნდა გქონდეს იმ ქვეყანასთან რომელზეც არის დამოკიდებული ჩვენი ეკონომიკური კეთილდღეობა ტერიტორიული მთლიანობა აღარ შემიძლია უკვე ამაზე რო ვლაპარაკობ უკვე აი გული მერევა რა რამდენჯერ ერთი და იგივეს რო იცი დებილ ბავშვს გააგებინებ და ვიღაცამ ხო უნდა გაიგოს ესა რა არ ვიცი უკვე აი რა ჩვენი არ გჯერავთ სასულიერო პირების მაინც გაიგონეთ ანუ ვის რაში სჭირდება რა რათი ჭირიანი ევროკავშირი ვიცი ვის სჭირდება ნებიერი ცხოვრება რომ და ნარკოტიკებით თავისუფლად გარყნილება მამაცმავლობა აღიარება ტრანსგენდერობა სიგიჟე მე დავარქმევდი ყოველივე ამიდან და არა მხოლოდ ამიდან გამომდინარე ეს არის ევროსაგიჟეთი ღმერთმა დაიფარო საქართველოს მე ქართველი მღვდელი ვარ რომ ამ საგიჟეთში როდესმე მოხდეს ან ნებსით ან უნებლიეთ ერთი კარავინ არაფერს არ შეგიყვანს სათავისოდ უნდა ეს მეორადი ხალხები როგორც ეძახიან სათავისოდ ხელის ბიჭებს დაიტოვებენ მხოლოდ რა რომ მოემსახურონ ურიებს ზოგიერთი მეორე მამა ნუ ამბობ თურები ნამდვილი ავტორები ეგენი ნატრობენ ათეული საუკუნეები ანტიქრისტეს გამეფებას ყველა ხალხზე და ტონზე ეგენი ამზადებენ და მათგან მოდის აი ეს ეთნო კონფლიქტები ომები ადგილობრივი ბოლოს შვიდი სოფლიო აპოკალიფსური და ასე შემდეგ და ყველაზე ბოლოს ეგენი მოიქცევენ თუმცა არა ყველა როგორც მოციქული პავლე ამბობს ქრისტეს ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე აქ თვის ხელია მოდით დევს ამაზე მოვისაუბროთ დიახ მამა არჩილ მინდიაშვილი გახდათ სხვათა შორის უზენაეს საბჭოს დეპუტატი და ეს ადამიანი არის საკმაოდ ავტორიტეტული პიროვნება საქართველოს პირველი პრეზიდენტი ზუსტად გამსახურდიას მოძღვარიც იყო და ყოველთვის გამოირჩევა თავისი ესეთი ეროვნული და სახელმწიფოებრივი მიდგომებით და ჩვენ აი ესეთი ქადაგებები გვჭირდება სიმართლე რო გითხრათ და აი პატრიარქის ავადმყოფობის შემდგომ ძალიან ისეთი თითქოს აი შიმშილი არის ამ კუთხის ქადაგებებისა და მართლაც ევროკავშირი არის ევროსაგიჟეთი ევროსაგიჟეთია მეგობრებო აბა სხვანაირად როგორ შეიძლება უწოდოთ ჩვენ
იმას, რასაც აი ჩვენი ქვეყნის მიმართ ავლენენ ეს ადამიანები. აი დღეს ახლა მაგალითად რაც ხდებოდა თბილისის საქალაქო სასამართლოში. აი ეს ძალები, ევროკავშირი, ევროსაბჭო, რომლებიც ხარს უჭერენ აი ამ ძალებს, რომლებიც დღეს რუსთაველზე აპროტესტებენ, აი ეს არის ქვეყნის აი ვიცი დაღუპვა. დღეს ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით, მანამდე აი თემებს რაზეც შევეხეთ ჩვენ აი ამ განცხადება ზახაროვას იგივე ევთოს გენერალ-მდივნის ჩამოსვლას, ამ ქადაგებას ჩვენი მეუბნებით. მინდა ამ თემებზე ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან ერთად, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი მამუკა კარტოზია, ჩვენი გადაცემის სტუმარი, მოგესალმებით ბატონო მამუკა. მოგესალმებით ნიკოლოზ, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის, მეც მინდა აღდგომის წინოლე დღესასწაული მივულოთ ჩვენს მაყურებელს. აი როგორ შეაფასებდით ზახაროვას განცხადებას და თვითონ აი ამ რეალურად აი ამ გარკვეულ დღის წესრიგს, რომელიც შეიქმნა ჩვენს ქვეყნებს შორის. ეს არ ახალია ბატონო ნიკოლოზ, კიდევ ერთხელ უამრავჯერ გვითქვი ამ სტუდიიდანაც, რომ რუსეთიდან საგარეო საქმეთა სამინისტროდან ხელისუფლებიდან მოდის დადებითი ნიუანსები, ისინი რა ქვია, იმპულსები, მოდის ის რომ ნამდვილად უნდათ ურთიერთობების დაწყება, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ურთიერთობა უნდა იყოს დაწყებული სუფთა ფურცლზე. არანაირი წინასწარი მოთხოვნა იმისა, რომ შენ დაუშვათ პირობები წაუყენო, არა გაქვს, არა იმიტომ რომ არ შეგიძლია, იმიტომ რომ შენ გჭირდება რუსეთთან ურთიერთობა და შენ გინდა რომ აღადგინო და შენ გინდა რომ რუსეთის მეშვეობით დაიბრუნოს დაკარგული ტერიტორიები. ნიკოლოზმა აღნიშნა რომ ჩვენ ბატონო ნიკოლოზმა აღნიშნა რომ ჩვენ ქონდა აი პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებით. ბატონო ნიკოლოზ, რომელ პოლიტიკურ პარტიებზე საუბრობთ? საარჩევნო პერიოდში რომელიმე პარტია გახსენდებათ, რომ გამოსულიყო და ეთქვას საქართველოს მოსახლეობისთვის გეგმა ცხინვალის ოლქის ან დაუშვათ აფხაზეთის გახსენდებათ? რომელიმე პარტიამ შესთავაზა ელექტორატ სოციუმს, რომ აი მე ამას გავაკეთებ. არ გვინდა დიალოგი, მაგრამ სხვა რა გვეგვიწყდა. ხო, აი არ გვინდა, მაგრამ აი კი ბატონო, დამპყრობელია, ოკუპანტია, აგრესორია, კი ბატონო, მაგრამ ხომ პროგრამა რაღაცა გითხარით ხალხს, შესთავაზეთ, რომ ჩვენ ეს მხარე დავიბრუნოთ ერთხელ და სამუდაოდ მორჩეს ამაზე საუბარი. 92 წლიდან გრძელდება ეს კაკაფონია პოლიტიკური. ამიტომ ვერც ეთმა, ვერც ევროკავშირმა, ვერც ნატომ, ვერც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ვერც ეთმა ამ 35 წლის განმავლობაში დაახლოებით ვერ შეძლეს რაციონალური პოლიტიკის შემუშავება და რაღაც გარკვეულწილად შედეგის დადება, ხო? ის მკვდრად შობილი შეხვედრების პლატფორმა ჟენევის, რომ მიდიანი საჭორაო და არაფერი არ კეთდება, ნუ ეს გამორიცხული და არც არაფერი არ გაკეთებულა. რეალურად ითხოვს ქართული საზოგადოება, რომ დაიდოს აფხაზეთთან და სამაჩაბლოსთან ურთიერთობები დაიდოს კონცეპტუალური ისეთ რა არის ჩვენ რუსეთთან ურთიერთობაში გვაქვს ერთ-ერთი მთავარი რაც არის ის არის რომ უნდობლობის ფაქტორი. ახლა ზახაროვამ თავის განცხადებაში სწორი აქცენტები გააკეთა და აი სააკაშვილის პერიოდი მიმოიხილა და სააკაშვილის 9 წლიანი მმართველობის პერიოდი, როდესაც აბსოლუტურად გაწყდა კავშირი რუსეთსა და საქართველოს შორის და ეს დაგურგვინდა საომარი მოქმედებებით, ხო? აი ჩვენ დღეს კაი დავანებოთ რუსეთს თავი, ხო? კარგი, აი რუსეთი არ გვინდა. ჩვენ პირდაპირ თუ გავედით იგივე აფხაზეთთან, იგივე სამაჩაბლოსთან, აი რა მაინტერესებს ისეთ, რას ვთავაზობთ? აი გეგმა რა არის სახელმწიფოს ხედვა რა არის? სახელმწიფოს დამოკიდებულება როგორია? რა გვინდა ჩვენ აფხაზებთან? რა გვინდა ჩვენ ოსებთან? რას ვთავაზობთ? კონფედერაცია და ფედერაცია თუ უამრავი რაღაცა რა პირობებით გვინდა ურთიერთობების დაწყება? თუ ჩვენ შუამავალი და მედიატორი რუსეთი არ გვჭირდება, გასკაი, კი ბატონო არ გვჭირდება, მაგრამ შენ პირდაპირ რომ გახვიდე და დაელაპარაკო აფხაზებს და ოსებს, რას აძლევ? რას პირდები? ანუ პოლიტიკური კუთხით ვამბობ მე, როგორი სიტუაცია დგინდა მასთან ურთიერთობების დამყარება. ესეც არ არის შემუშავებული. ანუ ეს კომპლექსია მთელი საკითხების. ეხლა ბატონო ნიკოლოზ რაც ისაუბრა ზახაროვას თქვენ რა გონიათ? ეს რუსეთი გთავაზობს შენ ამ უკვე უამრავი ლავრუმას იგივე თქვა. ანუ ჩვენ გაძლევთ საშუალებას რა სიღრმეში თქვენ შემოყვათ ჩვენც მოყვებით. მეტი რაღა გითხრას.
დაჯექი გაიგე, იქნებ ვერ თანხმდებით ვერაფერზე. იქნებ რუსეთი ყველაფერზე უარს გეუბნებოდა ჩაკეტა. ეს ხო უნდა გავიგო და მაშინ გვეცოდინება რომ რუსეთი მედიატორი შუამავალი არ იქნება, არ გამოგვადგება და რაღაცა სხვა ღონე ვიხმაროთ. და ერთია მთავარი ბატონი გულოს ყოველთვის მიყვირდა ხოლმე. ანუ ჩვენ მე მგონი ვეგუებით იცი ამ რეგიონის დაკარგვას რა. აი სწორად გამიგეთ. 35 წელია გავიდა ქმედითი ღონისძიებები არ გვეხმარია. ვინ არის დამბრუნებელი? კაი ხვალდაზე რომ დაიწყოს მოლაპარაკება და დაუშვათ მოხდა სასწაული და ჩვენ დავიწყე დაბრუნება აფხაზეთში და სამაჩაბლოში. ის ხალხი რჩება ბატონ ნიკოლოზ. არ არის უკვე ის თაობა წავიდა. მოვიდა შვილების და შვილიშვილების ვიზაც საერთოდ აი მე იცით რა, მე მიკვირს ჩვენ დევნილების აი ესეთი იმპულსური და ბოდიში და აი ცოტა მიჩუმათებული პოზიციებიც რა. იცით პირველ რიგში ჩვენმა დევნილებმა უნდა მოიწოვონ ურთიერთობების აი პასიურობენ. მე არ ვიცი ხა ჩემ რო სახლიდან რო გამომაგდებს ვიღაცა და რო დამატოვებინებს ხო დავინახეთ მესმის ეს ხალხი ყველაზე მეტად არის დაინტერესებული მაგრამ ასევე ვიცი რომ ეს ადამიანები არიან ადანაშაულებენ რუსეთს და სწორადაც ადანაშაულებენ იმიტომ რომ რუსეთმა მაშინ დიდი როლი ითამაშა ამ ყველაფერში მაგრამ ამასაც თავისი მიზეზები ჰქონდა თუ რატო ითამაშა რუსეთმა ის როლი და ეხა როდესაც შენ ამ რუსეთის გარეშე ვერ დაბრუნდები აქ ხო უნდა ამოვიღოთ ხმა ყველამ კაცო ვერ გავიგე არ არის სხვა გზა თუ ვიღაცას იმის ილუზია აქვს აი ამ ადამიანებში რომ რუსეთი დაიშლება და ამით დავიბრუნებ ეხა მე არ ვიცი მაშინ ეხა აზრი აღარ აქვს საერთოდ ლაპარაკს ეს სიბრიყვეა ეს სიბრიყვეა და კიდევ ხედავთ რომ 30 წელი რო ხედავ რომ არ ინგრევა ეს რუსეთი ხო უნდა მიხვდე რომ პირიქით რუსეთი კი არის იშლება რუსეთი იშლება პირდაპირ გაგებით ხო და თქვენც ამოიღეთ ხმა კაცო არ გინდათ აფხაზეთში დაბრუნება ცხინვალში მოთხოვეთ ხელისუფლებას რომ დაიწყოს დიალოგი დაიწყოს ეს პროცესი მარტო მე მტკივა ვერ გავიგე მე მტკივა ეს ტერიტორიები თქვენც უნდა ამოიღოთ ამდენი ათასობით ადამიანი მაინტერესებს ერთი ვერ გავიგე თქვენ როგორ ფიქრობთ აი მაინტერესებს კაი არ დაველაპარაკე აი როგორ უნდა დავიბრუნოთ ამ ტერიტორიები აი გისვამთ არა ამათ აქვთ ეს რუსეთი დაიშლება და მაგით არ იშლება ეს რუსეთი არა არ იშლება და პირიქით ბატონ ნიკოლოზ გეთანხმები და ერთი რაღაცა მინდა დავამატო. და რატო არიღებთ ხმას? მე ვერ ხვდები. აი რატო არიღებთ ხმას? ეს ძალიან საინტერესო თემაა. არა მე ვერ გავიგე რა ეხა ღმერთმა დაგვიფაროს სახლიდან რო აკრიან გაგაგდებენ. არ არის სხვა გამოსავალი გარდა იმისა რომ ამ ქვეყანამ მოახდო შერიკება ხდება ყველგან სოფლიოში უამრავი ქვეყანა. მე მაინტერესებს ერთი ამ რუსეთზე რო გაქვთ ასეთი აგრესია. თურქეთში რო მიდიხარ დასასვენებლად ფეხები არ გეწვით? აი მიწაზე რო გაივლით სადაც საქართველო იყო? არ გეწვით ფეხები მე პირადად არც ერთხელ არ ყოფილი ვარ ტაო კლარჯეთში და არც ამაქვს სურვილი იმიტომ რომ იქ რო წავიდე გული გამისკდება ალბათ და თქვენ რო დაბძანდებით აი ამ თურქეთში დასასვენებლად აი როგორ აი არა ეხა ვიღაცა რა მნიშვნელობა აქვს 30-100 წელი უნდა გავიდეს ეხა ვიღაცა სულელი გამოხდა იმ დღეს ნანუკა ჯორჟოლიანი და თქვა რომ ეგო კაცო როდის იყო და ეგრე იქნება აფხაზეთზეც გავიდა ამდენი ხანი და კიდე გავა და თუ გააქვთ ესეთი დამოკიდებულება მაშინ ყველა ჩვენი ტერიტორიები აქვს წაღებული მაგრამ თუ გვინდა დაბრუნება ვის როლი ითამაშა ამ ყველაფერში იმას ხო უნდა მე ამიტომ მინდა მივმართო ჩვენ დევნილებს დღევანდელი ხელისუფლება იმიტომ ვერ დგამს ნაბიჯებს რუსეთთან დაკავშირებით რომ მას აქვს ესეთი განცდა რომ რო წავიდეს ახლა მაგალითად სიტყვაზე პირველი პირი ქვეყნისა აქ ობსტრუქციებს მოაწყობენ აი ეს ჩავიდა მოსკოვში ვის ელაპარაკებით ვის იმაშები 9 მაისს ვერ მიდის ვერავინ და ბატონ ნიკოლოზ, ისედაც რუსეთ უმებს ეძახიან და რუსებს ეძახიან. კარგით, ეს ერთია, მაგრამ მე აბსოლუტურად გეთანხმები. ეხლა უყურეთ, დააკვირდით. დღეს საქართველოში თბილისში არსებობს პარალელური მთავრობა. აფხაზეთის მთავრობა, აფხაზეთის პარლამენტი და რა ვიცი, სოხუმის გამგებლობა, გულის გამგეობა და რა ყველა სტრუქტურები, სამინისტროები და რაღაცები, ხო? სად ეს რატომ არაფერი კარგი ცენტრალური ხელისუფლება არაფერს არ ამბობს და დამოკიდდა აი თქვენ რატომ არ ხმას არ იღებთ აი ეს მთავრობა ვინც ახარ დღესაკენ და საერთოდ მე პოლიტიკურ ნონსენსად მიმაჩნია არსებობა ნუ ეს სხვა თემაა მაგრამ არა დევნილები რატო არ იღებენ ხმა ხო და ამ დევნილების გამომხატველი მთავრობა იმიტომ არ იღებს რომ იქ არის სხვა მთავრობა და იქ რო დაიწყო დიალოგი თვითონ მე უკვე ვარდება აფსაიდში რა თქმა უნდა ეს ნონსენსია აფხაზეთის მთავრობა რო და იგივე ეს ცხინვალი საკრო არის არ ილაპარაკებენ ამის გამო მაგრამ თქვენ მინდა მოგმართოთ პარტიებს მინდა მივმართო კაცო რომ ყველამ ამოვიღოთ ხალხო ხმა მე არ მესახება სხვანაირად
თან ტერიტორიების დაბრუნების არ არსებობს ალტერნატივა. ხო და ვისაც ის გესახებათ რომ მიზნად რომ რუსეთი დაიშლება თქვენ ხართ ავადმყოფები და ავადმყოფებთან საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია. თქვენ ისიც ხო გჯეროდათ რომ უკრაინა მოიგებდაო. ხო გჯეროდათ. უკვე იმას 10 წლის ბავშვებს ამზადებენ ომში წასასვლელად უკრაინაში. თქვენ ავადმყოფებო თქვენა. გამოიყვანეთ ის ბრიყვების გენერლები და ვიღაცები რო ყავდათ 2000 ექსპერტები 2020 არიან იქ ესე იგი ბოდიში რუსეთში ბიზნესებს აკეთებენ რუსეთში ფულშოულობენ და მაინც რუსეთს აგინებენ რომ აი რუსეთი სადა რაღაცა და ეს არ ხდება ესე არაფერი რა ხალი გამოვიდა თქვა საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ჩვენ უფრო რა სიღრმეში წამოვა საქართველოს იმ სიღრმეში წამოვა ჩვენ გასაგები ავტონომია ვეღარ იქნება აფხაზეთის და ცხინვალის და აქ იქნება სხვა იმაზე რეალიებზე საუბარი მაგრამ ხო უნდა გქონდეს ამ ხელისუფლებასაც ხო უნდა გქონდეს ხარდაჭერა საზოგადოებისაგან რა თქმა უნდა აი ზოგიერთი ექსპერტი ფეხი-ფეხზე რო გადაიდებს სხვადასხვა სტუდიებში ერთხელ რო სიტყვას არ დაასრულებს აი ესეთი რენეგატები კიდე ეს პოლიტელიტაზე რო ვლაპარაკ პოლიტექსპერტებიც ნაძირლები არიან ზოგიერთი ჩუმჩუმა დადის იქ რუსეთში ერთხელ არ იტყვის აი იქ ვიყავი არა მარტო დადიან გრანტებსაც იღებენ რატო არ გამოდიხარ თქვენ ნაძირლებო თქვენა თქვენ რატო არ იძახით არაფერს თქვენ ვინ ახართ თქვენ გამყიდველებო თქვენა მე ვერ გავიგე ეს ვინ არის რა აი მაინტერესებს შვილი რომ ვინმე წაგართვას ათაჯა ელემენტა არ მიხვალ ვინ წაგართვა და არ დაელაპარაკები შვილი იტყვი რომ ჯერ დამიბრუნო შვილი და მერე დაველა ესე მოიქცევით თქვენ არაკაცებო თქვენა ესე მოიქცევით თუ მიხვალ და მუხლის შოქებზე დადგებით ოღონდ ჩემი შვილი დამიბრუნეო ესე არ მოიქცევით აბა რაიმებს ულტიმატუმებს აყენებთ ერთი ვერ გავიგე ჩვენ გვაქვს ბირთვული იარაღი თუ რუსეთს აი როდემდე შეიძლება ბატონ ნიკოლოზ აბსოლუტურად გეთანხმები და მესმის უყურეთ სახელმწიფო სტრუქტურებიც არასამთავრობო ორგანიზაციები აფრიკაზე აზიაზე ჩინეთზე ლაპარაკობენ ფეხი-ფეხს გადაიდებენ ამაზონი მოისინი რა ბოდიში სიფათებით რა რიგი დგას მოსკოვში სირბილით გრანტებზე და ისეთ საბრიყვეთ ეს უფთა რა ეს ვითომ ექსპერტები და ვითომ პოლიტოლოგები და რო დარბიან და იქ მოსკოვში და ვითომ რაღაც პარტიები შექმნიან ნუ მოკლედ ეს მეორე თემა და აი ზუსტად ესენი აფუჭებენ საქმეს კიდევ ერთხელ ვამბობ თუ არ იქნება ეს ვერ მოიყვარ ბატონო მამუკა აი ხა უყურეთ მეგობრებო მეს ალბათ თქვენ სვამთ კითხვას ხო ხშირად ჩვენი ტელეკომპანიის სტუმართა წრე არ არის ფართო იმიტომ რომ აი ზუსტად ის ხალხი ვინც აი ვითომ რო აი რუსე ერთხელ ვერ გამოიყვან არის ესეთი ორმაგი სტანდარტი აქვს იქ ჩავლენ და იძახიან რომ აი ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ის რუსები იმიტომ გეძახიან შენ იქ მოსკოვში რომ აქ დაჯდე და ილაპარაკო რომ რუს საზოგადოებრივი აზრის შექმნაზე და იმ მოსახლეობის აზრის ფორმირებაზე ილაპარაკო არ უნდათ ლაპარაკი იცი რატო ეხა რუსეთუმესა და რუსეთის აგენტის ვიღაცა რომ დაგიძახეს ურჩევნია წავიდეს იქ აქ ორთიათ პერიოდში დაჯდეს ყავა დალიოს იქ ისკნას აქ გამოვიდეს რაღაცა მერე სადღაც დაჯდეს რაღაცა ის ანგარიში ჩააბაროს რაღაც აქტივობები და ეს არის მაგათი მთელი ისა რა და იქ რომ ხალხს ელაპარაკოს აი რატოა ურთიერთობა რუსეთთან ეს არავის არ უნდა გესმით ეგ კი არა რომ მიდიან აი ვეუნები ხშირად ურეკავ გამოდი მოდი ილაპარაკი აქ რომ აი რა ვიშტაკონა არ მოდის იმიტომ რომ არ უნდათ აი ეს ესეთი ისა ესენი უფრო მოღალატეები არიან ზუსტად იმიტომ რომ პოლიტიკას როგორც ქმნის ოფიციალური ხელისუფლება ისე ქმნის არასამთავრობო ორგანიზაციები და საზოგადოებრივი მოძრაობები თუ აქედან არ დავიწყე და რაღაც გარკვეული პოლიტიკური ნიადაგი არ შემზადდა გამორიცხულია ურთიერთობები არაერთხელ გვითქვამს დღესაც ვაფიქსირებთ თუ ჩვენ დღეს ხვალზე არ დავიწყებთ მოლაპარაკებას არ დავიწყებთ ურთიერთობების აღდგენას გამორიცხულია ჩვენ სამუდამოდ დაიკარგება ვინ მოგვცა მაგის უფლება რომ ჩვენ აფხაზეთი დავკარგოთ ხალხო და სამოჩაბლო არ ვიცი რა ახლა არის ერთი ადამიანი ბიზნესმენი მამუკა ფიფია რომელიც ცდილობს იქ რომ რაღაცნაირად პოზიტიური რაღაცა იმპულსები წამოვიდეს ჩვენი ქვეყნის მიმართ მაგრამ ეს კაცი ვერაფერს ვერ იზამს თუ ხელისუფლებიდან არ წავიდა ის სიგნალები რუსეთისკენ. იმიტომ რომ ეხლა აქ ჩვენ ადამიანები მე არ მინდა ყველას რაღაცა ერთაფაში არის ადამიანები რომლებიც აკეთებენ რაღაცას.
აკეთებენ და ცდილობენ იქ რომ რაღაცნაირად იმოქმედონ, იმუშაონ და რაღაცნაირად ხელი შეუწყონ დევნილების. აი მაგალითად მამუკა ფიფი არის გალიდან დევნილი. და აი ესეთი დევნილები არის, ჭირდება ქვეყანას. კაცი არის დევნილი და ყველაფერს აკეთებს რუსულ-ქართული ურთიერთობების აღდგენება. აი ესეთ დევნილებს მივესალმები, რომლებსაც ძალიან კარგად იციან იქ რა მოხდა და როგორ მოხდა ყველაფერში. და თქვენ რა გემართებათ, თქვენ კაი ხალხო 10,000-ობით, 100,000, რას უყურებთ, მაინტერესებს ერთი. ვინ დაგიბრუნებთ, რომ ეს სიმღერებით დავბრუნდებით, ის აფხაზეთის კლიპებით დავბრუნდებით აფხაზეთში თუ ცხინვალზე სიმღერებით, მაინტერესებს. იქა, აბა წავიდეთ სოხუმში და მაგით გინდათ დაბრუნდეთ, ხო თქვენ? სააკაშვილის ნარატივი, რომ როგორც აფხაზეთი სამაჩაბლო დაიბრუნა, ისე ცხინვალს ვიბრუნებო. ერთი რაღაცა ეხლა ბატონ ნიკოლოზმა ისაუბრა, თქვენ იგივე აი იძულებოდ გადატოლვილებს, რასაც ვამბობდა ვეძახით, მართლა პასიურობენ. არანაირი და მიდგომა კონცეპტუალური იმისა, რომ ჩვენ და მათ გამოთქვამ სურვილი, რომ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ შედგეს და რაღაც გარკვეული გეგმა შემუშავდეს. ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ გამოდით და ატეხეთ, მაგრამ თქვენი მთავრობა გყავთ, ხო? თქვენი ხელისუფლება გყავთ, საკანონმდებლო ორგანო, ყველაფერი სტრუქტურები გააქვთ. აი მის მეშვეობით შეიძლება ამის გაკეთება. თქვენ გაჩერებულები ხართ, საზოგადოებრივი ორგანიზაციები გაჩერებულია, პოლიტიკური ორგანიზაციები გაჩერებულია, ხელისუფლება გაჩერებულია და სანამდე უნდა გაგრძელდეს. დრო ჩვენ საწინააღმდეგოდ მოქმედებს. 35 წელია გასული ხალხნო. კიდე ერთი ამდენი მოხდება და აფხაზეთი საერთოდ იქნება სიზმარში დაგვრჩება რა. მე არა მინდა რომ აიცით რა, ჩვენი ყველა გადაცემა თითქმის ეხება რუსულ-ქართულ ურთიერთობებს. იმიტომაც აქვს ყველაზე მაღალი რეიტინგი ჩვენ გადაცემას, იმიტომ რომ საზოგადოებას რაც ტკივა, იმაზე ვლაპარაკობთ. ეხლა მე არ ვიქნები ის ექსპერტი, რომელიც დაჯდება, ესე ფეხი-ფეხზე გადაიდებს და აი ჩინეთის ეკონომიკის და განაპირობებს იმას, რომ აი საქართველოში შემოვიდეს ინვესტიციები. ჩინეთი განაპირობებს საქართველოში რა ჩინეთი, ის ჩინეთი. ეხლა კიდე გამოვიდნენ იქა და განათლების სამინისტრომ გამოაცხადა მეორე ენაო ჩინური უნდა იყოს. ჩინური კი არა, რუსული ენა ასწავლეთ, კაციშვილმა რომ ინჩიბიჭი არის. ჩინურად დაელაპარაკებით აფხაზებს და ოსებს მაინტერესებს. ჩინურად დაელაპარაკებით თქვენ? ჩინურად დაელაპარაკებით სომხებს, აზერებს, რომლებიც ჩვენ რეგიონში მართლა აი არ ვიცი აი როდემდე აი ამ სიგიჟეს რომ მე იმას კი არ ვიძახი კაცო ჩინურიც უნდა იცოდეს ახალგაზრდება მაგრამ შეიძლება რუსული არ იციან რა ენაზე დაველაპარაკოთ აფხაზებს და ოსებს მაინტერესებს და სავალდებულო ენა თაკეთებს აგერ ეხლა იქ ყარაბაღში ომის შემდგომ უამრავი სკოლა უამრავი უნივერსიტეტი გახსნა ალიევმა რუსულად გაიხსნა გებატონო და მეორე ენა არის სამოქმედო და ურთიერთობების ენა რუსული კიდევ ერთხელ გვინდა აი დავადასტუროთ ჩვენი მზაობა იმასთან დაკავშირებით რომ ჩვენ არავინ არაფერს არ გვეკითხება არც მისი გვაქვს საშუალება და არც კანონიერად და არანაირი სტატუსი ჩვენ არ აქვს ხო იგივე ამ ტელევიზიას არც მე არც ბატონ ნიკოლოს უბრალოდ როგორც ჩვეულებრივი მოქალაქეები რიგითი გამოვდივარ და ვამბობთ ამ ჩვენ გულის ტკივილს გამოხატავთ ერთხელ და სამუდამოდ უნდა გაირკვეს ეს საკითხი. ამ საკითხს არ გაყვება კოლაფსამდე მიგვიყვანს და ის ნარატივი სიბრიყვე რომ რუსეთი დაინგრევა და რუსეთის გრევაში მოყვება და მე ჩვენ ავტომატურად დაგვიბრუნდება აფხაზეთი და სამაჩაბლო. ეს ნუ აი ამის გათვლა და გააზრება, ნუ აი ეს წვერვალი სიბრიყვის. შევეშვათ რა ასეთ აზროვნებას. გადავიდეთ პრაგმატულ აზროვნებაზე, გადავიდეთ რეალურ აზროვნებაზე, მივხედოთ რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. მე ერთი რაღაცა მინდა ბატონ ნიკოლოს ამ თემას მოვაყოლო და შეიძლება შინაარსობრივად არ მოდის, მაგრამ მაინც რაღაც კვეთაში მოდის ქვეყნის უსაფრთხოებასთან და ურთიერთობასთან დაკავშირებით. აი ეს მიგრანტების თემა ხალხო რა. აი ეს ამდენი ასეთი სავიზო რეჟიმის გამარტივება და ფაქტიურად არის საქართველოს გახდა ამ შემოსევა. რუსები აღიზიანებს, რუსი ტურისტები აღიზიანებს და ინდოელი, ირანელი, ეგიც მოსულა ეგა. თავარია რუსი არ იყოს რა. აი თქვენ დააკვირდით, მე მინდა ხელისუფლებასაც მივართო, თქვენ დააკვირდით რა. ასე გამარტივებული სავიზო რეჟიმი. ჯერ რა რეგიონში ვცხოვრობთ, ჯერ ვისთანა გვაქვს გამარტივებული რეჟიმი. თქვენ დააკვირდით რა. არ არის გამორიცხული რომ ამ ტურისტებს შემოყვნენ ტერორისტები, შემოყვნენ ზებნილები, შემოყვნენ კრიმინალები და დააკვირდით კიდე ყველაზე მთავარი უმნიშვნელოვანესი ეს ეხება სახელმწიფო უშიშროების სამსახურს და კონდაზურის დეპარტამენტს, ხო? ყველა ეს შემოსული 99% მუშაობენ ან ტაქსებზე, ან გლოვოში და რა ქვია, მაგას აი მიმტანის სერვისს. რატომ არის საშიში ისეთ თუ დაუკვირდებით?
რომ დაჭირდეს ღმერთმა დაიფაროს ქვეყანაში და აი შემოსული მიგრანტები ეს მეხუთე კოლონა თავისუფლად შეიძლება გამოიყენონ ღმერთმა დაიფაროს და ანტისახელმწიფოური ქმედებისათვის. ყველამ ტაქსისტები ყავთ, ესე მისამართები იციან, ადგილები იციან, ყველაფერი ზეპირად იციან. არ შეიძლება ასე მიშვება ქვეყნის. უკვე ჩვენ ამასაც ვკარგ, ხო დავკარგეთ პლეხანოვი, რუსთაველზე რა ხდება, ნახეთ დააკვირდით თვითონ, შემოდიან თავისი წესებით ცხოვრება უნდათ. და არა ვარ ქსენოფობი, არავის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. გასაგებია, კარგია ტურიზმი, შემოსავალია, მაგრამ როგორც ბატონმა ნიკოლოზოვს რუსი გაღიზიანებს და ესენი არ გაღიზიანებენ. რუსი მართლმადიდებელი რამდენის გასვენი აიღეს ავტონოლებმა საკუთარი ესე იგი ეთნიკური ჯგუფი საკუთარი სისხლი და ხორცი აღიზიანებს კაცო რა გააჭირვეს ამ დევნილებმა საქმეო და იმაზე კი არ მოირებენ ხმას რა ქვია ის გადამცილები რო ჩამეზე დევნილები გაღიზიანებ და ის ჩამოსულები უცხოეთიდან არ გაღიზიანებ ხო ჩვენ არ დაგვაუწყოთ საწოდავმა დევნილებმა კაცო შეძლეს ის რომ წამოსულებმა აკონებმა რაღაცა ფეხი აუწყეს ცხოვრებაზე რამდენი თქვენ გაგიგიათ ესენი შემწეობას იღებენ ე როგორ უნდა თქვა დევნილებს ეგეთია პირიდან ენა უნდა ამოგაძროთ მართლა რა როგორ შეიძლება კაცმა დაკარგა 64 დაკარგა 64-დან გამოაგდეს იქიდან და რაღაცა შეეძლო ის რომ რაღაცა აქ აეწყო ცხოვრება თავის და ეს იგი ამაზე ღიზიანდებიან და იმაზე კი არა რომ იქ ინდოელი და ირანელი ეგ თლამისად მთელი ისინი კვარტალები არის. გეთანხმები და ეხლა კიდე ერთი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ბატონ ნიკოლოზ ეს ისეთი ერები არიან რომელიც პოპულაციის მაღალი ხარისხის გამოირჩევიან 1000 და 20 ხალხო პრობლემები შეუქმნეს 80 მილიონიან გერმანიას 70 მილიონიან საფრანგეთს და შენ 2 მილიონიან თუ 3 მილიონიან საქართველოს გადაგხლაპავენ ნახეთ ლონდონში რა ხდება ხო ლონდონის მერია პაკისტანელი და ინგლისის პრემიერ-მინისტრი სადიქ სუნაკი გახსოვთ ინდოელი იყო მე მგონი საფლავში ტრიალებს ეხა ჰენრი მერვე და რიჩარდ მესამე და რა ვიცი რა ხდება ხო დაავაკვირდეთ ამას ეს არ არის კიდევ ერთხელ იმის პოზიციები რომ ჩვენ არ გვინდა რა თქმა უნდა მაგრამ ყველაფერი გაკონტროლდეს მიეცეს ამას ყველანაირი კანონიერი ხარისხი იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ ის ქვეყანა პატარები ვართ ზან პატარა ამ გლობალური სამყაროს მე ბატონო მამუკა ერთ ძალიან მტკივნეულ საკითხს მინდა შევეხო კიდე რა ესე იგი აი ამ ვერ მოვიშალეთ ერთი ადგილისში შეძრომა ამ ევროპელების მიმართ აი ეს უზნეობა ყველაფერი მოდის იქიდან დღეს ევროპა არც ქრისტიანულია არც ტრადიციულია ყველაფერი მორალისგან არის დაცლილი და ესე იგი ალბათ გახსოვთ თქვენ ამ ევროვიზიაზე იყო ერთი ესეთი ტრანსგენდერი ქალბატონი კონჩიტა ბად ვეღარ გავიგე არც ვიცი მაგათ სქესში მე ვერ ყვევი სიმართლე რო გითხრა კონჩიტა ვურსტია იყო ესეთი ქალი იყო თუ კაცი იყო წვერებში გამოდიოდა ნუ არატრადიციული ორიენტაციის ადამიანი იყო და მთელი შოკი იყო რომ იქ ამ ევროვიზიაზე რომ გაიმარჯვა ეგა ხალხი შოკში ჩავარდა ესე იგი მაშინ ყველა იმასაც კი ფიქრობდა საერთოდ ასეთ საერთოდ შეჯიბრებებშიო ასეთ რაღაცეებში მონაწილეობა კონკურსებში არ უნდა მივიღოთ მონაწილეობა კაცო ეხა იმართება ეს ევროვიზიის კონკურსი და უნდა გაიმართოს რაღაც რამდენიმე დღეში და გამობძანდა ჩვენი წარმომადგენელი ევროვიზიის მარიამ შენგელია მინდა ვანახოთ ეხა ეს სურათი და ესეთი განცხადება გააკეთა ჩემი ევროვიზიის გმირი კონჩიტა ვურსტია, რადგან მან საკუთარი ინდივიდუალიზმი მიიღო და საზოგადოებრივი ნორმებისგან განთავისუფლდა. იცით რას გეტყვით ქალბატონო მარია? ჯერ ასეთი სახელი ქვიათ მარიამ ღვთისმშობლის და თქვენი სახელი რას ნიშნავს მე მგონი იცით. ეხლა რა ვიცი კონჩიტა ვურსტია ვინ არის ისიც და მარიამ ღვთისმშობელი ვინ არის ისიც უნდა იცოდეთ ალბათ ხო თქვენ რომ ეს პოზიცია დაგეფიქსირებინათ როგორც ინდივიდს რომელსაც რაღაცა მომღერალია მღერის მე არ მექნებოდა თქვენზე საქართველოს წარმოადგენთ საქართველოს ხუჯვირიანი დროშა უნდა აღიმართოს იმ ეხა თავი დავანებოთ ეს ევროვიზია რაც არის რომ პოლიტიკური ეს არის რაღაცა კონკურსი რომ აქ ბოდიში და გეები და ლესბოსელები იმარჯვებენ და რომ აქ არის ჩაწყობა და რაღაც ამას თავი დავანებოთ ნუ ჩემი აზრით საერთოდ არ უნდა მივიღოთ ამ კონკურსში მონაწილეობა
მოსახლეობა. Რახან მივდივართ, კი ბატონო, რა უფლებით აკეთებთ ამ განცხადებას? რატო შეურაცხყოფთ თქვენ საქართველოს? მე ეს რო გავცელდა ამის განცხადება, სხვათა შორის ეს ევროვიზიის ტელევიზიას მისცა ეს ინტერვიუ და როგორც კი ეს დავდები და ეს ქალბატონის მიმართ კრიტიკული განცხადება გავაკეთე, გამოხდა აქ ვიღაცა ფან-კლუბის წევრი და ego სურათით იმაშვებიო შენაო ამას ამბობო ვითომ ეხლაო რაღაც სურათით გავცელდა ეს ინფორმაცია ხო არ არისო არა გჯერავსო რა ჯერ ბოდიში და აი ამ ხალხზე მერევა გული რა აი ყველაფერში რო უნდა გააправონ რაღაცა შედალოცვი რო რა გიკვირს მაინტერესებს თელი ნახევარი ხელისუფლება კონჩიტები და ბოდიში და ისინი არიან რა ქვია ეს კონჩიტა მუსტიას მიმდევრები არიან აი ეს რომ იმართებოდა მაგალითად სიტყვაზე აი ეს წინასაარჩევნო ის რო იყო რაღაც აგიტაცია ხალხი იმას კი არ იძახდა ეს მომღერლები რომ მე ქართულ ოცნებას უჭერთ ხართ გამოდიოდნენ და ლაპარაკობდნენ რომ ჩვენ უჭერთ ევროპულ გზას მხარს არ ვინმე არ დაედანაშაულებინა ესენი რომ იქ რაღაცნაირად მე აი ხელისუფლებას ჩვენ ევროპულ გზას ვურჩევ ეხლა მაინტერესებს კიდე ევროპულ გზას ვურჩევ თქვენ ეს ბუზალაძე კაი მომღერალია მაგრამ ლამის გატიტულდა იქა იმღერა იმიტომ რომ იქნება გატიტულებულს მაინც მომცენ ხმასო და არც გატიტულებულს მისცემს ხარ და შვილო შენ თუ გონია ეხლა აი ამ ტრანსგენდერს დაუჭერ ხარ და ვინმე მოგცემს ხმას მაინც არ მოგცემენ ხმას და რატო იკლავთ და ვინ მოგცა ჯერ აქ კიდე ეს რომ განცხადება კეთდება აქ მთელი საქმის ყურშუნა ჩაყედე ამას პირველი არხმა იყიდა ტრანსლაცია ეს სახელმწიფოს ფული იხარჯება ამ ქალის სახელმწიფო სახელით გამოდის სახელმწიფო სახელით გამოდის სახელმწიფო ფულს იხდის სახელმწიფო ამას შეუკვეთა მთელი ეს სიმღერა სახელმწიფომ უნდა დააფინანსოს ყველაფერი მე რო ვიყო ეხლა პირველ სახელმწიფო ამას საერთოდ აღარც გაუშვებდი რა ამას აღარც გაუშვებდი იმიტომ რომ შეუძლებელია რა ეს ყველაფერი მოითმინო მე გამოდიან და იქ ლაპარაკობენ აი პირველ აღზე რომ აი როგორ ესე იგი უნდა ესე იგი წარმართონ ამ კონკურსზე აი ეს ქალბატონი რომელიც ეხლა აი სხვადასხვა ტელეარხებზე გამოდის და ლაპარაკობს რომ როგორ ესე იგი იმღერებს აი რაში მაინტერესებს სულ რომ მართლა ციდან ვაშკლავებს წვეთდე შენ თუ ბოდიში და პიდარასტების სისახარ ერთგული სულ არ მჭირდება ესეთი მომღერალი რა მაშინ ვერ გავიგე იქ სოფონი ჟორაძე გაუშვათ მაინც და იქ მიშას მიუძღვის სიმღერას და ეგ იქნება რა მაგრამ ეგ გააკეთეთ რა არა შეიძლება ხალხო ასეთი რაღაც ეს ხო სულში ჩაფურთხება არის ეხლა მთელი ქვეყანა ხო ამას უნდა დაუჭერ მე ამას ეხლა ძალიანაც რომ მინდოდეს ვეღარ დაუჭერ მხარს ამ ქალბატონს კონჩიტების მხარდამჭერი მე ვერ ვიქნები რა ვერ ვიქნები კონჩიტების მხარდამჭერი და აბსოლუტურად როგორ შეიძლება ასეთი რაღაცა მე არ ვიცი აი იცით რა არის ბატონ ნიკოლოზ აი ასეთი მიდგომით ეს არის ტიპიური სნობიზმი ასეთი მიდგომით ევროპის მხარდაჭერები კი არ ხვდებით ევროპის პაროდია ხვდებით თვითონ ეხლა ამ ქალბატონმა გააკეთა განცხადება აი ევროპული და გზა დაუშვათ ევროპული და ყოველთვის ვკითხულობ აი არაერთხელ თქვენ გადაცემაში ბატონ ნიკოლოზ და საერთოდ რა არის ევროპული ღირებულება ამიხსენეთ რა ყველაფერი სიბინძურე ყველაფერი ათეიზმი რომ ათეიზმია ევროპიდან მოდის აი კლასიკურია გერმანული ფილოსოფიიდან მოდის ნებისმიერი სხვა არაერთხელ მithქვამს ამ სტუდიაში გახსოვთ ხო ჯადოქრებზე ნადირობა კოსოვზე დაწვევები და რა ვიცი რა არა რაც გილოტინა ხო საიდან მოდის საერთოდ მინდა მოუწოდო ამ ხელისუფლებას იმ დღეს გავიდა პირველ არხზე აი გეი ფილმი აი გეი პროპაგანდისტული ფილმი ამაზე მე ცოტა საზოგადოებრივ მაუწყებელზე მე გავიდა რუსთავიორზე ახლა კიდე გეი გარყვნილების ფილმი მე მაინტერესებს მე ჩვენ ასეც მე აი ეს ბავშვებიო რუსთავაზე რატო იქცევიან და ესე აი მამ არჩილ მინდიაშვილიც დავიწყე ჩვენ და აი ამ უზნეობაზე ის კიდე ამახვილებს ყურადღებას და მე მინდა ესეთი ბევრი სასულიერო პირი გვყავდეს მარტო სახარების განმარტება არ კმარა ცხოვრებაში რა პრობლემებიც არის ეს სახარებაც ამას მიუსადაგოთ რა თორე პატრიარქის ქადაგებას იმიტომ ველოდებოდი ჩვენ ყოველ შაბათ კვირას და ყველა ტელევიზია სამებაში იყო რომ იმ პრობლემებზე ლაპარაკობდა რა პრობლემებიც იყო ქვეყანაში და მე ხო და როგორ უნდა გადაჭრილიყო და მე უკვე პატრიარქის უძლურების შემდგომ ვეღარაფერს ვეღარ ვისმენ ამ დაგვარს და ეს არის ძალიან სამწუხარო კიდე უმძიმესის ნეობრივი მდგომარეობა მიმდინარეობს გამალებული გარყნა ანუ სატანიზაცია საზოგადოების არა მარტო ჩვენ მაგრამ ჩვენი თავი ვიტიროთ ჩვენი თავისთვის ვერ მოგვივლია და ეხლა რა შევტი რომ მე უცხოეთში რა ხდება მე რა თქმა უნდა ამას გავითვალისწინებ მაგრამ პირველი ზრუნვის საგანი ჩვენი საკუთარი ერისშვილები უნდა იყვნენ
კარგი, დავსვათ აქ სამწერტილი, ღმერთმა ყველას სინანული მოვცეს. და მან იცის, ვინ როგორ გამოაფხიზლოს საღათა ზილიდან. ამათვე მსუბუქი ეგრეთ წოდებული როგორც უწოდებენ და მძიმე ცოდვებისაგან. ღმერთს უყვარვართ და წმინდანების სიყვარულის გამო გრძელდება სამყაროს არსებობა. არა ჩვენს გამო, როგორც ჩვენ გონია, ხიბლიანობით, წმინდანების გამო. ვიდრე უკანასკნელი წმინდანი არ შევა სასუფეველში, მანამ არ დასრულდება არათუ უბრალოდ ბზის გალაქტიკა, საერთოდ სამყარო. არ ვიცი, მე არ ვიცი, ძალიან საინტერესო ქადაგება აქვს არჩილ მინდიაში ყოველთვის გამოირჩეოდა ეს ადამიანი თავის ქადაგებებით და ესეთი მამაობები გვჭირდება ჩვენ. რომ ადამიანებს უთხრათ, ჩვენ რო ვეუნებით ამ საზოგადოებას მღვდლების მაინც გაიგონეთ. ავტორიტეტია სასული უდიდესი მრევლი ყავს ამ ადამიანს რა და უამრავი პრობლემები რო დგას, ამაზე უნდა გამახვილდეს სასულიერო პირებიდან. მე აი არ ვიცი იცით ერთხელ ვიყავი ახლა უამრავ ეკლესიაში დავდივარ და აი სიმართლე რო გითხრათ, აი გული მტკივა რომ იმ პრობლემებზე რაც არის, ამაზე არ ამახვილდება ყურადღება რა. აი ძალიან მტკივა ამაზე გული და აი ამ გარყვნილებაზე რო არის საუბარი. ეხლა მე შემოგთავაზებ ძალიან ისეთ საინტერესო ფრაგმენტს. ყველამ კარგად ვიცით რომ ფარაჯანოვი იყო არატრადიციული ორიენტაციის მქონე ადამიანი. და ეხლა ჩამივარდა ხელში მისი ძალიან ისეთი საინტერესო განცხადება. და ძალიან დამაფიქრებელი განცხადება და აი მოდი მოусმინოთ ფარაჯანოვს. და აი საიდან მოდის ჩვენი უბედურება, აქედან ჩანს აი ეს ყველაფერი და უკან აი ამ ფარაჯანოვი რო ლაპარაკობს, გაბწყინებულ ქეთიდოლიძეს უყურებთ ლამისარის ყველა 33 კბილი რო უჩანს კიდე. Я официальный советский гомосексуал. У меня пострадало от моих желаний, от моего секса. Пострадало 340 членов КПСС. მეტი რა თქვა, ზღლა ამ კაცმა. ჩემი არატრადიციული ორიენტაციითო 384 კაცმა ისი ამოვნაო. პარტიის წევრმა ისი ამოვნაო. და ის გააკეთა და აი საბჭოთა კავშირი და პარტიაც იმიტომ დაიშალა, რომ არატრადიციული ორიენტაციის მქონე ხალხი შევიდა პარტიაში. და ვის დროს შევიდა, ეს ძალიან კარგად იცით თქვენ ალბათ. ამის სულის ჩამდგმელი და ამისი გენერირებული ყველაფრის იყო ედუარდ შევარდნაძე, რომელიც ტკბებოდა სურათები შექონდათ მასთან და აი ვიდეო მასალაც კიდე. შევარდნაძის დროიდან იწყება საქართველოში გეი რევოლუცია. და ფარაჯანოვიც ამის შესახებ ლაპარაკობს. ვინ იცის ეს ფარაჯანოვი ვის კლავებში ნებივრობდა. და აქედან მოდის ჩვენი უბედურება, მეგობრებო, აქედან მოდის. ფარაჯანოვიდან იწყება ჩვენი უბედურება. ამ კაცს ეყო გამბედაობა და თქვა, წარმოგიდგენიათ თქვენ 384 ისა რა ქვია, პარტიის მაღალი წარმომადგენელი, ესე იგი იმიტომაც ჩამოიშალა ის კომუნისტური პარტია, ამდენი პინდარასტი რო იყო შიგნით. არ ჩერდებოდა. ამდენი პინდარასტი რო შევიდა. კაცმა თქვა 384 კაციო ვასიამოვნეო მეო თუ ვისი ამოვნეო მე დააცხრეს ბატონ ნიკოლო და დაიჭერეს თორე უარას იქნებოდა ეხლა იმიტომ რომ იტყოდა ვისთან ქონდა მე ურთიერთობა ეს იმიტომ დაიჭერეს რომ მე დაასახელებდა კონკრეტულ ვის რომელ პირებთან ქონდა ეხლა არ ვიცი აი ეხლა ამაზე მეტი აღიარება სხვათა შორის აი შემთხვევით ნახე ეს აი სოციალურ ქსელში ეხლა ზოგიერთი ამ TikTok-ებს და Facebook-ს რაღაცა გასართობად იყენებდა მე ამას ვიყენებ ინფორმაციის მოსაძიებლად და ეხა ეს გაგეგოთ ესე არა ეს არ გამიგია ბევრმა თქვენგანმა ალბათ ეს პირველად მოისმინა და კიდევ ერთხელ მოგასმენინებთ აი ყურებს არ უჯერებდი და ის რატო იყო ქეთიდოლიძე ესე გახარებული ეს რო ლაპარაკობდა 380 პარტიას წარმომადგენლებს ვასიამოვნეო არ ვიცი ეხა ამანაც ისიამოვნა ალბათ რაღაცით ალბათ Ай, არ ვიცი, აი გასაგიჟებელი факты არის, Я официальный советский гомосексуал. У меня пострадало от моих желаний, от моего секса. Пострадало 340 членов КПСС. Ай, საიდან იწყება? თან ითვლიდა თურმე. ითვლიდა ხო, იქ ალბათ ჟურნალიც ქონდა. ზოგიერთი ცოცხალიც არის, კი ვიცი. ცოცხალიც იქნება ზოგიერთი ბოდიში და იმ საბჭოთა
აი მაგიტო დაიშალა საბჭოთა კავშირი და მაგიტო ჩამოიშალა ის მარტო ციხე შიგნიდან ტყდებაო, თორე ვერავით არის გარედან ყევები ვერ დაშლიდა საბჭოთა კავშირს. აი ესეთი პიდარასტები რო იყვნენ შეკრებილი იქა. კაცი იძახის 386 კაციო ვასი ამოვნეო თუ ვისი ამოვნეო და ეს ქეთიდოლიძე გაბადრული ეს აი წითელი ინტელიგენცია მართლა რა. ქეთიდოლიძე რომელიც დღეს დგას და იმ ევროპის დროშას აფრიალებს და იმაშვება ეს სულით და გულით მოღალატე ესა რა. და შემძრა კიდე ერთმა ამბავმა კიდე რომ აი ეს ბერიკაშვილი გამოვიდა კაცო მანანა ბერიკაშვილი. აი როგორ არ აქვს ხვენია შეკაიქალო შენა რა. ბიძინა ივანიშვილმა გადაგირჩინა მამა. ბატონი გივი ჩვენი სათაყვანებელი, ჩვენი რა ვიცი, მზესავით და ჩვენი აი ადამიანი რომელიც მართლა სახალხო არტისტი. სახალხო არტისტი. და ბატონი გივის სიცოცხლე და მისი და ეს უდიდესი წვლილი მიუძღვის. მერე მისი ძმა ესე იგი არ ვიცი მე ამ უცხოეთში წვიმეებით მოგზაურობებით იმეებით ყველაფერი კიდე ეს კაცი დიდხანს აცოცხლა. მერე თვითონ დეპუტატად გაიყვანა კაცო მინისტრის მოადგილე იყო. მერე მისი რა ქვია სიძე დაასაქმეს იქ პოსტივიზე იმანაც დედა აგინა ამ მთავრობას. ასეთი უმადური რატო ხართ აი ვინა ხართ ეხა გასაგებია ვიღაცას მოსწონს არ აი მე არ ვიცი ამდენი სიკეთე სიცოცხლე აჩუქა გაუხანძრივა მამაშენ სიცოცხლე გაუხანძრივა შეძმა სიცოცხლე გაუხანძრივა ოჯახი დაგისაქმა ბოდიში და აი არ ვიცი ეხა ვიღაცა კახეთში რაღაცას იტყოდა და მე არ ვიტყვი ამას მაგრამ მიწაში ტრიალებს გივიბერიკაშვილიც ზურაბერიკაშვილიც აი თქვენ შემხედვარე მიწაში ტრიალებენ ეს ხალხი არ აქვს ხვენია შეკაიქალო რა ვინახარ ეხლა არატრადიციულ ორიენტაციის წარმომადგენლებზე რომ დაიწყოლა შეც მასეთი ხო არა ხარ შემთხვევით შეც მასეთი ხო არა ხარ იმიტომ რომ იქ სულ ეგეთები დგანან აი ფარაჯანოვის მიმდევრები ხარ თქვენ გამოუგნებელია რა ეს დამახასიათებელია ეთყობა ის უმადური კაცი არ ღმერთს უყვარს არც ადამიანი. რა თქმა უნდა, ხა მარტო ბერიკაშვილი არ არის ბატონ ნიკოლოზ და ის მთელი კოხორტა ვინც არის გამაუგნებელი რა არის იცით. ამ რა ქვია ამ დოიაშვილს რომ ეგონა აი როგორც საკუთარი თეატრი არის სახელმწიფო ორგანიზაცია და სახელმწიფო სტრუქტურაში ერთ-ერთი შემავალი უწყება ხო რგოლი რომელსაც სახელმწიფო აფინანსებს და რომელიც ვალდებულია რომ დაემორჩილოს რაღაც კანონებს. გამოდიხარ კი ბატონო, შენი გაქვს უფლება ყველანაირად კონსტიტუციურად გამოხვიდე, გამოხატო შენი პროტესტი, კი ბატონო, მაგრამ უნდა გამოხატო არა პიროვნებამ და არა როგორც სამხატვრო ხელმძღვანელობამ და როგორც სახელმწიფო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა. ეს არ ჯდება არაფერში რა. არც ეს ნარატივში არ ჯდება. იქაც იყო, აქაც იყო. ანუ ხელფას იღებდეს სახელმწიფო ყველაფერს გაფინანსებს და გამოხვიდე და სახელმწიფო წინააღმდეგ მოქმედებდე, ხო? დაეტოვებინა კეთილიანება ამ სამხატვრო ხელმძღვანელს რა ვიცი რა თანამდებობაც აქვს წამოსულიყო და კი ბატონო ყოფილიყო ქუჩაში და გამოეხატა თავის პროტესტი არავინ არაფერს არ იტყოდა და არავინ არაფერს არ მოთხოვდა ესე იგი ეს ამათვის დამახასიათებელია იჯდნენ ქართულს და ბიძინა ივანიშვილის დახმარებებზე როდესაც ამოიწურა თუ დაუშვათ ეხა არ გრძელდება ეს დახმარებები და არა აქვს ეს შემოსავალი უკვე გაბრაზდნენ შემოუტრიალეს და დაუპირისპირდნენ ხო ერთი რაღაცა მინდა უთხრა რომ არ არის ეს სახელმწიფო ხო არ არის რაშუაში აქვს ბიძინა ივანიშვილი და ქართულ ხო მაგრამ აი ეს არის ეს უმადურობის დამოკიდებულება უამრავი ასე აკეთებს დღეს საქართველოში ეგრეთ წოდებული წითელი ინტელიგენცია რაც ბატონმა ნიკოლოზოვსა და სწორედ ეს მოდის რა ეს რა ქვია მაგას ისტორიული მემკვიდრეობა არავის არ აინტერესებს რა თქვენი დამოკიდებულება და ხო ამ განცხადებას რომელიც გააკეთა ბანანა ბერიკაშვილი პატილება კულტურის სამინისტროსი არა მაგ არანაირი შეფასება არ ვიცი ელოდებოდით რომ აი ესეთი რეპრესიები შეიძლებოდა დაწყებულიყო დავით დოიაშვილის მისამართი არ ველოდებოდი ან სულკიანის რეპრესიების შემდეგ თიკა ხაძე გადავიდა როგორ ჩანს რეპრესიაზე ვერ გეტყვით რა მიშვით ზემოთ გავიგო რა პატილება კულტურის შვილო წადი და თუ ძალიანაც მართლა შეიძლება არ მოგწონდეს არც ხელი გაჩუმდი მაინც ხმას რა რეპრესიები რი კაცი გამოვიდა თავზე დაგვაქვს ყველაფერი ამ დოიჟაშვილმა ფარაჯანოვის მემკვიდრემ იდეურმა
მე არ ვიცი იდეურმა თუ რაღაცა ეხლა სიმართლე რო გითხრა მაგრამ არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ესენი არიან მაგრამ ფარაჯანოვი ხელოვანი მაინც იყო რაღაცას მაინც ქმნიდა კაცო კი ესენი ვინ არიან საერთოდ აი გაოგნებული ვარ მე და აი ესეთი უმადური ხალხის გამოა მე რომ ადამიანები სიკეთის გაკეთების სურვილიც აღარ გუჩნდება რა ესენი ბატონ ნიკოლოზ ყველა მთავრობაში ასე არიან ხვალ რომ სხვა მთავრობა მოვიდეს იგივეს გააკეთებენ და ეს ასე პერმანენტულად გრძელდება აი თქვენ რომ დაასახლეთ ეხა ეს წარმომადგენელი შევანაძეს გვერდით არის ენა არა ეხა მე სააკაშვილს დაუდგნენ მე მახსოვს ბატონო მამუკა ზვიად გამსახურდიას ბრალსდებდნენ იმაში რომ ინტელიგენციას წესიერად არ მოექცაო რომ წითელი ინტელიგენციას ეძახდაო და ამის გამო განუდგა ინტელიგენციაო და მისი ბრალი არისო რომ ყველას ესე იგი შეურაცხყოფა კი მაგრამ მაინტერესებს ერთი ჯუმბერ პატიაშვილი წითელ ინტელიგენციას ეძახდა იმ ინტელიგენციას შევარდნაძეც სხვათა შორის წითელ ინტელიგენციას ეძახდა ინტელიგენციას თუ ბიძინა ივანიშვილიც ეძახდა ყველა გაყიდა ამ ხალხმა პატიაშვილიც შევარდნაძეც ეს რა ქვია ბიძინა ივანიშვილი ყველას გაყიდის ფულზე გაყიდული ხალხი არის ესენი მე ყველაზე არ ვლაპარაკო აი ახლა გამოდის ეს დოიაშვილი გამოდის ბერიკაშვილი გამოდის აკითა ფლანგზეც ხო ვიღაცა უნდა გამოვიდეს და დაგმოს ხალხო არ არის ეს სწორი მე თქვენ გაგიგიათ რომელიმე ხელოვანის რეჟისორის გამოსვლა რომ მე ვემიჯდები ერთადერთი რობერტ სტურუა რომელიც შეჭამეს რა ის კაცი ახლა ნახევრად ცოცხალია იმიტომ რომ ერთი ფეხი იქით აქვს მეორე ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს მაგრამ ის კაცი ძალიან ძიმეთ არის ხო ერთი რობერტ სტურუას და პაპუაშვილის განცხადება მესმის ნუ აი თითებზე ჩამოვიდი ზაზა პაპუაშვილი რობერტ სტურუა ხო და ესენი ვერ გავიგე ვინახარ თქვენ მართლა თქვენ მეორე თქვენს ფარაჯანოვთან იწექით მაინტერესებს თქვენც იწექით ფარაჯანოვთან ბატონ ნიკოლოზე 385 ეს ისაო პარტიულია და ისეთი რამდენი იყოლებდა ჩვეულებრივი ჩვეულებრივთან რამდენჯერ იწვებოდა უპარტიო სექსი და თქვენ მეორე მომენტი არ გახსოვთ იმუქრებიან აბა გაბედოსო და კულტურის სამინისტრომ ვის დანიშნავსო დოიაშვილის ადგილას ჩვენ ვიხედავთ მაგასო და არ მიუშვებთო ვინ წავაო აბა რომელი ხელოვანი წავაო ამის იმაზე ხო ხვდებით რა თელი აი და მე არ ვიცი რა აი უბრალოდ აი ხა ხელისუფლებასაც ვერ გამტყუნებ იცით აბსოლუტურად სწორად მოიქცა მინისტრი და სამინისტრო და მართლა სახელმწიფოებრივი მიდგომა გამოხატა აბსოლუტურად ვეთანხმები ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო და გასაგდები იყო რომელი ხა კონსტანტინე მარჯანიშვილი მყავს და სანდრო ახმეტელი ღმერთო შევადარო ეხლა ვიღაცა დოიაშვილი ხო არავის არ აინტერესებს ესა რა კეთილი ინებო სახელმწიფო სამსახურში იყო წავიდეს და მერე ებრძოლოს და მერე გამოხატოს თავის პოზიცია და აბსოლუტურად სწორია მაგრამ აი ეს მუქარა იმისი რომ იქ ვერავინ ძალიანაც კარგათაც მივა ძალიანაც კარგაც დაინიშნება სამხატვრო ხელმძღვანელი და კიდევაც იმუშავებს იმიტომ რომ ეს სახელმწიფო ორგანიზაცია და სახელმწიფო მართავს ამას და არა ვიღაცა მოკლე ისინი რა ქვია მაგრამ წრეები და ვიღაც თავის სურვილის და მიხედვით და გემოვნების რომ ჩვენ ასე გვინდა ერთხელ და სამუდამოდ უნდა ანახოს სახელმწიფომ თავის ძალა. ეგ არის სახელმწიფოს პრიორიტეტი და ხელისუფლების. ხელისუფლებამ უნდა იმოქმედოს მკვეთრად და უნდა იმოქმედოს კანონის სრული დაცვით, რაც გააკეთა კულტურის სამინისტრომ და მისმა ახალმა ლიდერმა და აბსოლუტურად ვეთანხმები ქალბატონ რუხაძეს გადაწყვეტილებას და ძალიან სწორი და ვაჟკაცური გადაწყვეტილება მიიღო თუ შეიძლება ასე ითქვას. და ასე უნდა გააგრძელოს მან, გააგრძელოს ყველა იმასთან დამოკიდებულებაში, ვინც კი ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებში იქნება შემჩნეული სახელმწიფო სტრუქტურებში მომუშავე. რასაც აკეთებს ბატონი კალაძე თბილისის მერიაში აბსოლუტურად ვეთანხმები და სოლიდარულები ვართ, რომ ყველა ის ხალხი, ვინც კი მონაწილეობს ამ ანტისახელმწიფო, კარგია იცი, შენი ჭირიმე რა, მიდიან 6 საათის გამოდიან ხელფასები, პრემიები, დახმარებები და 6 საათის მერე დგანან მიტინგებზე ლანძღავენ ამ ხელისუფლებას დილით. მიდიან სამსახურებში, ღობილობენ ხელფასებს, გამოდიან და მეორე საღამოს ამ ხელისუფლებას აგინებენ და აგინებენ მთავრობას. კარგია, ხო, აწყობილი აქვს რა ცხოვრება. დოიაშვილი არის ის კაცი მეგობრებო, აი დოიაშვილზე რო არის. სააკაშვილმა რომელმაც სისხლით მორწყა რუსთაველი და იმ დღეს სისხლში აბანავა ქართველი ხალხი და აი ეს ღირსების ორდენით დააჯილდოვა გამწყინებული მედლით. ხელოვნების განვითარებისა და პოპულარიზაციის საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის მუსიკისა და დრამის სახელმწიფო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი დავით დოიაშვილი. ამიტომ არის ჩემო კარგო რომ ასეთი
ნოსტალგია აქვს. თქვენ გინახია დოიაშვილის ამოღებული ხმა გირგვლიანის კვლელობაზე, გურამ შარაძის კვლელობაზე, 7 ნოემბერზე, 26 მაისზე, იმ რეპრესიებზე. იმიტომ რომ ეხა ის ფარაჯანოვთან თუ ნებირობდა მაშინდელი მთელი CKTK, ეს არ ვიცი ვისთან ნებირობდა, იმასთან ნებირობდა, სააკაშვილთან თუ ვისთან ნებირობდა, მაგრამ ფაქტი არის რომ საქართველოს მართავს კიდევ ერთხელ პიდარასტები. პიდარასტები მართავენ. ფარაჯანოვმა თქვა რომ მთელი CKTK პიდარასტები იყვნენ და სააკაშვილის გოშიებიც კიდე პიდარასტები იყვნენ. გამაოგნებელია პირდაპირ და რა ვიცი რომ გვებუქრებოდა ერთი რა თომის არ გათვალისწინების შემთხვევაში ჩვენ პასიური პროტესტიდან გადავალთ მოქმედებაზე. 23-ში დაგანახებთ ჩვენ თავს. ფერადი ბიჭუნები რომ გამოიყვანა და რო ხტუნაობდნენ იქ. აი ეს დაგვანახა ერთი, რა დაგვანახა ერთი რო გვემუქრებოდა ერთი მაინც. და ეს დოიაშვილის გაშვება, ესე იგი ეროვნულ ტრაგედიად შერაცხა ბერიკაშვილმა, თელმა ამა პოზიში და მიშასთან საწოლში ნაგორავებმა ჟურნალისტებმა, რომლებიც პირდაპირ ეთერში ყნევშიან და ყნესიან და ეს თურმე ყოფილა რა ვიცი მე, ეს ყოფილა რაც ყოფილა. ჩვენ რატო აი მოკლე მახსოვრობა გვაქვს, რა მახსენდება იცით? იყო შესანიშნავი ქართველი მსახიობის სახალხო არტისტი ნოდარ მგალობლიშვილი და ბატონმა ნოდარ მგალობლიშვილმა უარი განაცხადა ბატონ ნიკოლოზ თუ გახსოვთ და ღირსების ორდენი არ მიიღო ხო გახსოვს და რამხელა ზნეობრივი გაკვეთილი და ზნეობრივი მაგალითი როგორ მივიღებ მე იმორდესო ამათი ხელიდან ამ ხელისუფლებიდან და აი ეს სისხლზე მორწყული იმაზე დგას და ორდოს ღებულობს აი შეიძლება ამის შედარება ეხლა ნოდარ მგალობლიშვილის და დავით დოიაშვილის ორივეს დამსახურება ქართველი ერის და საქართველოს ქვეყნის წინაშე აი ზნეობრიობა რაც გააკეთა ამ კაცმა და დღეს გამოვდივართ ჩვენ და აი იცით აი დღეს დაიღუპა ქართული არაფერი არ დაღუპულა არაფერი არ დოიაშვილით იწყება ქართული თეატრი და დოიაშვილი დამთავრდება და არანაირი დაუშვათ მიშით ჩამოცილება ამ ახალ თეატრს რაც ქვია არაფერი რეგრეს არ მოუწევს შეიძლება უკეთესიც როგორც ფარაჯანოვმა გარყნა პარტია თავისი არატრადიციული ორიენტაციით მე არ ვიცი ხა ვერ დავაბრალებ ამ დოიაშვილისნაირებმა გარყოდეს მთელი ქართული კულტურა და მთელი ჩვენი სახელოვნებო წრეები. აი ესეთი ხალხი რომ არის კიდე სხვადასხვა იმეებში თეატრებში ყველგან აი იმიტოა ჩვენი საქმე კარგად. აი ეს არის ამის მიზეზი. ხო და აი ზუსტად კარგია ახლა ჩვენ საუბრობდით ამ თემასთან დაკავშირებით და თუ ერთხელ და სამუდამოდ გამოფხიზდა ხელისუფლება და მიიღო ეს გადაწყვეტილება ანუ დაიწყო კიდევ ერთხელ ვამბობ და მე მინდა ეს ასე იყოს და ალბათ ასე იქნება კანონის სრული დაცვით. კანონის სამოქმედო სფეროდან არ გასვლა საკანონმდებლო ბაზიდან. ერთი წამით არაცდენა. უნდა მოხდეს კათარზისი, უნდა მოხდეს გაწმენდა, უნდა მოხდეს ამ ხალხის გამოშვება. ესენი არიან დივერსანტები, ესენი არიან შეგზავნილები და ესენი არიან და ქართული დღევანდელი ქართული სახელმწიფოებრიობის მტრები. რომლებიც კიდევ ერთხელ ვამბობ რომ დილით სამსახურებში ედიან საღამოს მიდიან დროშებს ყველაზე ცუდი რა არის ცით ბატონო მამუკა აი ხა ჩვენ ხო გამოვდივართ ვამხელთან მოღალატეებში ვამხელთა აი ხა მაგალითად იგივე ეს მარიამ შენგელიას პროექტი ვინც გააკეთა ეს სამარცხვინო თავის მოჭრა აი გასაგდებია სამსახურიდან რა იმიტომ რომ როგორ ხა ეს პროექტი ეს ქვეყნის თავის მოჭრა აი ხო ყეთდება პიარი ვინც იყო ამ ყველაფერში ჩართული ხო იცოდა რომ კონჩიტაზე რო იტყოდა ეს კაცი რა რეაქცია ექნება ვინ უნდა მოგცეს ხმა ეხა შენ მაინტერესებს კონჩიტები თუ მოგცემენ ხმას აი დოიაშვილისნაირი კონჩიტები თუ მოგცემენ ხმას და რუსთაველზე რო დგარა ქართველი ხალხი შენ არ მოგცემს ხმას შენ თუ შენი რჩეული თუ კონჩიტა არის, ჩემთვის შენ მიუღებელი ხარ უკვე. რა თქმა უნდა. ხვიჩა კვარაცხელია, ლაშა ბექაური, ტალახაძე, იმიტოა ერის სინდისი და ნამუსი რომ ეს ხალხი ქრისტიანობისა და ჩვენი მორალისა და სიწმინდის სადარაჯოზე დგანან. ამიტომ უყვარს ხალხს. ხვიჩა რო გამოდის, თამაშის წინ იწერს პირჯვარს. და ერთი ტატუ არ აქვს ხეუზე. ეხა მე ტატუიანების მტერი კი არა ვარ, მაგრამ აი ეს კაცი არის ის კაცი, რომელიც არის მართლა ჩვენი ერის სინდისი და ნამუსი და სიამაყე. და იმიტომ არ უყვართ ხვიჩა კვარაცხელია. კი წერენ რომ აი ხვიჩა მაგარია, მაგრამ ხვიჩა კვარაცხელია
ჩვენი ბექაური უნდა იყვნენ ლაშა ბექაური მაღალ სიმაღლეზე აყვანილი რომ აი ამ მისაბაძი უნდა იყოს ტალახაძე რომელსაც რა ვიცი რამე ლაფი ესროლეს ამ ნაძილება მაგრამ ყველაზე ცუდი რა არის იცით ჩვენ გამოვდივართ აი ეს რეალურად მამხილებლები ბოლო საბოლოო ცუდიად გამოვჩნდეთ შეიძლება და ესენი აი მლიქუნელი ყველაზე უფრო მლიქუნელი ხალხი მეზიზღება რა ვერ ვიტან ამათ რომ ესენი კარგად არიან იმიტომ რომ ყველაფერს უწევენ იმას აი ყველაზე დიდი უბედურება იცით როდის დაიწყო ბიძინა მე გამიხარდა რომ დაიწყეს ფილმების გადაღება GDS-ის ფორმატის პლატფორმაზე და გადაიღეს ეხლა აი 9 მაისი ახლოვდება ხო და გადაღებული იქნა 9 ანუ აი ამ გამარჯვებასთან დაკავშირებით სამამულო ომთან დაკავშირებით გადაღებული იქნა ფილმი მრავალსერიანი კერჩი უწყენვალესი ფილმია ეხლა იცით რა არის კერჩი თვითონ ფილმზე ვერ ვიტყვი მე ამას რომ ეს არის უწყენვალესი იმიტომ რომ აქ არის დეტალები რომლებიც ეთყობა თქვენ არ მიაქციეთ ყურადღება რომლებსაც ესე იგი სამწუხაროდ მიღმა დარჩა ეს ყველაფრის არც ერთი ქართველი სამამულო ომში არ მიდიოდა ძალდატანებით. ყველა მიდიოდა იმიტომ რომ სამშობლო დაეცვა. ესეთი რამე არ ყოფილა. თუ ვინმე არ მიდიოდა კიდე ეს იყვნენ ფაშისტების მხარეს მებრძოლი რენეგატი ქართველები რომლებიც ეს საქართველოსდან კი არ იყვნენ ძირითადად წასული ეგენი იყვნენ იმ ნოე ჯორდანიას გაყვნენ და იქ იყვნენ რეალურად ადამიანები. აი ეს ფილმიც რომელიც თვითონ ხატრული რეალურად აი ეს გადაღების ხატრული და რაღაცა ეს აი ეფექტები და რაღაცა შეიძლება იყოს მაღალ სიმაღლე, მაგრამ შინაარსობრივად იყო გამოფიტული, იმიტომ რომ გამოიყვანეს ქართველი, ესე იგი, კაცი, რომელსაც ესე იგი ემალებოდა ომს და რომელსაც არ უნდოდა წასვლა ამ ომში. და მე რო წავიდა, ამიტომ ვიძახი ხა თქვენ რა მაგაფთოა ეს. მე ვიძახი ხარისხობრივად. ხარისხობრივად კი ბატონო, მაგრამ რაც მინდა ხარისხობრივად ეხა მარიამ შენგელიას რო შეხედავ შესანიშნავი გოგონაა და კარგადაც ზღარეს, მაგრამ არც მაგის ნამღერი აღარ მინდა. იმ განცხადების მერე და არც მაგის ვიზუალი მაინტერესებს რა. და ხარისხობრივად, მაგრამ აი შინაარსობრივად შეიძლება ესეთი კომპონენტი შეიტანო ამ ქერჩი მაინტერესებს. აი ეს ხალხი იყო დღეს ეხლა აი ეს მსახიობები აი ეს ადამიანები დგანან რუსთაველზე ბიძინა ივანიშვილმა რო დაასაქმა აი ესენი აი ვინც ეს ფილმი შექმნა გამჩენი ის უწყება მე დავმალე მე ძანება ამ ხანაგოციცო ძანება მე დამიჭირე მეგისმეტი მე ინც არაფერი არ შეგიძლია რომ იყავს სად მიყავს ერთადერთი შვილი მყავს მარტო ეგაა ოჯახში მარჩენალი თქვენ ამოწყდით დღეს გაჩუნდით ამ ხანაგოციცო თორე გიკარით თავი ციხეში დამიჭირე შევაჩარო შენავის შეშინება ესე იგი წარმოგიდგენია თქვენ ეს ჩვენი საბჭოთა ჯარისკაცი გამოიყვანეს დეზერტირად რომელიც ემალება ომს და აქ ესე იგი ეს ქართველი დედა რომელიც მალავს თავის შვილს რომ ჯარში არ წავიდეს მარტო აი ამის გამო ღირდა დაბლოკვა მაგ ფილმისა ეს მაგონებს მე იმას იმ საბჭოთა კავშირის დროს იდეოლოგიის სამსახურის ფუძემდებლებმა ანტისაბჭოთა ფილმი რო შექმნეს მონანიება. აი ეს მაგონებს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ბიჭო, როგორ შეიძლება რომ აი ესეთი ფილმი, ესე ქართველი კაცი ემალებოდა ჯარში წასვლას? და ეხა თუ სადღაც 1000-ში ერთხელ ეგეთი ფაქტი ხდება, ეს რატო უნდა გამოიტანო შენ ამ ფილმში, რომ ესე იგი ამითი აჩვენო საზოგადოებას, რომ იქ მარტო ეს ეხა მთელ ფილმის ჩვენ ვერ გაჩვენებთ, იქ არის ისეთი ისინი, რომ აი ესე იგი ესეთი ისინი ხაზი გასდებს ამას, რომ აი ჩვენ დაგვაქცია, დაგვაგრი ამ საბჭოთა კავშირმა და ამიტომ არ უნდა წავიდეთ და ესეთი პასაჟები ძალიან ხშირია ამ ფილმში. და აი ამათმა შექმნა, ამათმა დაიწყეს ღალატის პროცედურა და მაშინვე ვიძახთი რომ ბატონ ბიძინას თავის აი GDS-ში თავის ამ უწყებებში მოღალატეები ყავს ჩაბუდებული და ამიტომაც
აი ეგრე იფეთქა ამ ყველაფერმა. თავის დროზე ვინმეს რომ მიექცია ყურადღება ამისათვის, ეს არ იქნებოდა ესე. თავის დროზე მე რომ ვლაპარაკობდი, ჩუგოშვილი მოღალატეა, ეს პარლამენტარები, ეს ისინი, ვინც იყვნენ იქ, რაღაცა ისეთი მძიმე შედეგები არ დადგებოდა. ჩუგოშვილი ვიცე-სპიკერად. ხო და აი ხა ეს ფილმი შეიძლება ღირებული უწოდო ამ ფილმს, ამ ასეთი პასაჟების მე, ხა მთელი ფილმს ხო არ ვაჩვენებ თქვენ. აი ესეთი პასაჟებით არის სავსე ეს ფილმი. თურმე ქართველი კაცი იმალებოდა იმაზე რომ არ წასულიყო სამამულო. ეს ჩემი ბაბუის შეურაცხყოფაც არის და თქვენი ბაბუების შეურაცხყოფაც არის. ჩემი ბაბუა ნიკოლოზ ჯავანაძე უნდა სიხარულით წავიდა იმ სამამულოებში, იმიტომ რომ სამშობლოს დასაცავად წავიდა. და თქვენი წინაპრების შეურაცხყოფა, აი ნაძირლების, რომელმაც ეს ფილმი შექმნეს. თქვენ გინახიათ ამის მერე ეს ფილმი სადმე გასული? ვინ გაუშვებს ამ ფილმს ეხლა? აი 9 მაისი ახლოვდება, ამას გაუშვებს სადმე? აი შეიძლება გაუშვას იმან თავარმა არხმა. რისთვის გადაიყარა ამდენი ფული, ამდენი მსახიობები დასაკდა, ესეთი იდიოტობა რო გაკეთებულიყო. და თავით ფეხებით უნდა ჩამოყიდო ის ვინც ეს ფილმი შექმნა. შეიძლება ქართველი კაცი რენეგატად იმათ რა ქვია დეზერტირად წარმოაჩინო კაცო? 300,000 კაცის შეურაცხყოფაა ისა, რომლებიც იქ მიწაში წვანან. იმ 700,000 ქართველის შეურაცხყოფა არის. თავის დროზე ვინც აი ამაზე ეს რომ ნახე მაშინვე გავაკეთე განცხადი, მაგრამ რა თქმა გველები ეს გველები მაღლა მიდიან ეს ბოდიში და ეს ნაძირლები. ამათ აქვთ ყველანაირი ბერკეტები. პირველი არხი არის ბოზების და ბორდელი, რომლებიც ესე იგი აგერ როინიშვილს იმას ათქმევინებენ რომ კონჩიტების ბუდე არის პირველი არხი. პირველ ახს აქ ფუნქცია დაკარგული და ფაქტობრივად რაში მაინტერესებს ეხა აჩვენებენ ამ სტუდიას და ვერ მოიცილეს ეს ისინი რა. და მათ აქვთ დროს უთმობენ ჩვეულებრივად და მის ეს ტელევიზია. ფარაჯანოვის მემკვიდრეები ძალიან ბევრი არის კიდე ისე ხელმძღვანელობაში იქ რა. ო და აქედან გამომდინარე არის აი ეს სიტუაცია შექმნილი. აი ესეთი პროდუქტები რო იქნება რა. სახელმწიფომ ჩადო ფული შექმნეს აგეთ იდიოტობა იმაში როინიშვილის სახით. აგერ ჩადო ამ კაცმა მოდით გადაიღეთ ფილმიო და აი ესეთი ჩაუსვარეს, აი ესეთი საშინელება გააკეთეს აი ამ ქერჩის შექმნით. აი ეს არის მეგობრებო, აი ეს არის მავნებლობა. აი ამ ფილმს სადმე აჩვენებ ეხლა? რომ ქართველი კაცი რო დეზერტირად გამოიყვანეთ? ეს აი ამას აჩვენებს სადმე? არა, გამორიცხულია. და მით უმეტეს ქერჩი სადაც ყველაზე უამრავი პროცენტულად სამამულო ომში ქართველების 350,000 კაცი დაიღუპა. უამრავი დაიხოცა ქერჩში. ქართველების პროცენტული რაოდენობა. კი არა, თითქმის 80-90% ქერჩში შეწირეს თავი. და ძალიან დიდი დანაკლისი იყო მაშინ საბჭოთა არმიის და ჩვენი ერთი რაღაცა მინდა თქვა ნიკოლოზ დავამატო, რომ ბატონ ნიკოლო თქვენ რომ ბრძანეთ აბსოლუტურად გეთანხმებით. საზოგადოება გახდა პასიური. შეიძლება დაიღალა, შეიძლება არაინტერესო. თუ საზოგადოებამ ხმა არ ამოიღო და საზოგადოება ერთიანი არ და აი ვინც ჩვენაირად აზროვნებს, ანუ ვისაც შეუძლია რაღაცის თქმა, აი ეშინიათ აზრის გამოხატვის აბსოლუტურად გეთანხმებით. აი ეს ნაწილი ვინც ამნაირად არ ფიქრობს, იგივე მინდა ამ თემასთან დაკავშირებით დაუბრუნე, ხო, დოიაშვილების და ვიღაცების, ხო, ვინც არ ფიქრობს და მე ვიცი რომ უამრავია. რატო არ გამოდიან და თავის პოზიციას რატო არ გამოხატავენ? აი რატო არ გამოდიან? იქ რამდენიმე თქვენ ჩამოთვალეთ ახლა რამდენიმე პიროვნება, ვინც მართლა იბრძვის და ღირსეულად და მართლა ღირსეული ხელოვნები არიან, ბატონი ზაზა პაპუაშვილი და არიან კიდე. და ვიცი რომ უამრავი, მაგრამ არავინ არ გამოდის. იცი რატო გეტყვით მაგასაც აქვს თავის ბიზნესი რატო არ გამოდიან? იცით რატო? სახელმწიფო ვერ იცავს იმ ხალხს ვინმე ხო, აი ზუსტად მაგრამ აბა ახლა მაშინ გაგზელდეს. ხო, აი უყურეთ ახლა ერთ დღეს ახლა. ხო რატო გამოდიხარ? ხო, აი უყურეთ, ნუ ახლა მე ყველას ვერ მოთხოვ რაღაც გმირობას რა. მე არ იმიტომ რომ აი ხა მაგალითად იმ დღეს შეიძლება მე ხა დიდად იმედის რაღაც არა ვარ მოწფიალე და არც ავარ სიმართლე გითხრა არა ვარ იმედის მოწფიალე პირიქით და იმ დღეს მიდიოდა ცეცხლის გარდამოსვლის აი ამ გარდამოსვლაზე მიდიოდა იერუსალიმში ვარლამ ციკლაური. აი დახვდნენ ამას იმედი ჟურნალისტი. აი ნახეთ. ვარლამ ციკლაური მეუბნება მოვალგავდა. შენ და შენაირები არიან ქვეყნის მოღალატეები. იცოდე, გაიგე? კი შენ ნაირები არიან ქვეყნის მოღალატეები. საქართველოს მტრები. რატო ვარ საქართველოს? ამან უთხრა მოღალატე ხარო, ამან კიდე მერე დაიცვა თავი ციკლაურმა. მერე უყურეთ აგერ მიუვარდნენ იმ დეპუტატი რო არის ღუდუშაურს, აი, განახებ. თქვენ ხართ. მინდოდა მე
თქვა რომ თქვენ ძალიან სულად ექცევით ამ ქვეყანას, ამ ქვეყნის მოქალაქეებს თან გიღებთ, იმიტომ რომ თავი დავიცვათ თქვენგან. იმედია რომ ეს უსამართლობა მალე დასრულდება. რასაც თქვენ ემსახურებით და მინდა აუცილებლად გაიმარჯვოს და გამარჯვება პირდაპირ პროპორციული იმის რომ თქვენაირი ადამიანები არაკომპეტენტური, არაინტელექტო ადამიანები არ უნდა მართავდნენ ქვეყანას, კარგად ზანდებოდეთ. მინდა და გცოდნოდათ ჩვენგან ერთი რიგითი მოქალაქისგან. აი ახლა ეს TV პირველმა სიუჟეტი გააკეთა ერთმა იმანო რა ქვია ამომრჩეველმა მივიდაო და შესაო თავის პოზიცია დაუფიქსირა ხუდუშაურს და ეს ვინც არის ახლა ეს ქალბატონი არის აი ტახირას შვილი გახსოვთ ალბათ არველაძე ტახირა გიორგი არველაძე შვილი იმედის იმედის ის ტახირას არის ტახიან იმას რა ქვია ხო და მივარდა და ეს შეურაცხყოფა მიაყენა ეხლა დღეს იყო სასამართლო პროცესი, რითაც დავიწყეთ ჩვენ აი გადაცემის მსვლელობისას თქვი და ნეხა მინდა დავასრულო ამითი. დღეს იყო სასამართლო პროცესი, სადაც პოლიციის მიერ დაკავებული პირების პროცესი იყო და პოლიციელი გამოვიდა მოწმედ. აი ნახეთ, ეხლა ჟურნალის შეურაცხყოფას აყენებენ, იმიტომ რომ სამოქალაქო სახელმწიფოებრივად პოზიცია აქვს სწორი. დეპუტატ შეურაცხყოფას აყენებენ, რომელიც არის დაუცველი. დეპუტატია დაუცველი. და აგერ გამომძიებელი რომელმაც ჩვენება მისცა ნახეთ ეხლა რა დღეში აქ ჩააგდეს არ შეიძლება რომ მონა დაუძახოს პოლიცია თქვენ მოისმინეთ რა განცხადებას აკეთეთ TV პირველი ჟურნალისტი არ შეიძლება მონა დაუძახოთ პოლიციელსო აი ეს თვითონ დასავლეთის მონები აქ ამბობენ ამას არ შეიძლება პოლიციას მონა დაუძახოთ აი მოусმინეთ არ შეიძლება რომ მონა დაუძახოს პოლიცია არ მოგესმათ, აი კიდე გაგიმეორებთ. არ შეიძლება რომ მონა დაუძახოს პოლიცია. სახელმწიფო გადატრიალება მოხდა მაშინ 92-ში, როდესაც პანჩურები ურტყეს პოლიციელებს და აბუჩად აგდება. როდესაც პოლიციის ღირსება ილახება, მაშინ იმ ქვეყნის მდგომარეობაც უკვე სხვა მიმართულებით მიდის. აი ხა პოლიცია ეს გამოდის, ეს ალქაჯი ვიღაცა გოგო. და იძახის რომ რა მოხდა არ შეიძლება რომ პოლიციას მონა და შენ მონა მართლა შენა რა შენ თუ რამე პრეტენზია გაქვს პოლიციას მონა რომ დაუძახო ამერიკაში ადგილზე მიგახრიტავს ის პოლიციები რა გინა ესპანეთში გინა საფრანგეთში გინა გერმანიაში აი შეიძლება და ნახეთ ერთი რა დღეში აგდებენ სამართალ დამცავლებს და მე ამათმა ჩვენ როგორ უნდა დაგვიცვან აი მაინტერესებს გაციით რომ მოხვედი და ოჯახის წევრები ვერ შედიან პროცესზე გიცით უყაცრავად ერთი წუთი თქვენ რა უფლებით მეჯიკავებით და ერთი წუთი კითხვის დასმის უფლება არ მოხდა რა ხდება ქალბატონო სალომე არავინ არ გაწევათ ეს დელეგაცია რისთვის გჭირდებათ ანუ ჟურნალისტებისგან რო დაგიცვან და ოჯახის წევრები რო ვერ დაესწრონ სასამართლო პროცესი იმის გამო რომ თქვენ მშვიდად მისცეთ ახლა ჩვენება ქალბატონო სალომე მშვიდად გრძნობთ თავს დელეგაცია როცა გახლავთ იცით რომ თქვენს გამო ახლა ოჯახის წევრები გარეთ არიან და ვერ შედიან აი ნახეთ ეს იცი ბრალი არის ოჯახურ ძალადობაზე რო 80% და ქალთა მიმართ ძალადობაზე გამოვკეტეთ აი ეს პროვოკატორი ქალობის მეშვეობით აი ახლა ეს ბუმერანგის პრინციპი ამოქმედდა და უყურე ხა ესენი პოლიციელების მიმართ ეხა ეს ქალბატონი არის დასაჭერი იმიტომ რომ ეს ადამიანი შეურაცხყოფას აყენებს სამართალდამცავ ორგანოებს შენ ამხელა ვინ ახარ შენ რა უფლებით ელაპარაკები პოლიციაზე დელეგაციით მოხვედი ისე მოხვე ვინ ახარ შვილო შენა მაინტერესებს ვინა და იმიტომაც არის არ გამოდის ხალხი ამ პოზიციის დასაფიქსირებლად მეგობრებო ყველა გზნობს დაუცველად მიუვარდება ეს ჟურნალისტი აგინებს მიუვარდება ვიღაცა სამოქალაქო აქტივისტი ვინ გამოვიდეს და არ უნდა დამთავრდეს ეს ყველაფერი როდემდე უყუროთ ამას თქვენ თუ მაზოხისტები ხართ ჩვენ არა ვართ მაზოხისტები შეიძლება ამ ყველაფერს უყუროთ ყველა დღე როგორ ესე იგი აი ეს თავზე ასეთი დაცვა უნდა გჭირდებოდა მე შემდგომში ნახეთ აგერ ესე იგი ხო აგინეს და ლანძღეს ეს პოლიცია ნახე მე ბატონი არის მოწმე საქმე კი აი ნახეთ ასეთი დაცვა უნდა გჭირდებოდეთ რომ გადაადგილდებოდეთ თქვენს ქალაქში ასეთი გაძლიერებული დაცვა უნდა გჭირდებოდეთ
არ დავივიწყებთ სრუმოწმებს, ასეთი შეძახილებით აცილებენ სასამართლოს ეზოდანაც სამოქალაქო აქტივისტები და უპრეცედენტო რაოდენობის პოლიციელია აქ მობილიზებული. უბრალოდ კადრში ალბათ არ აღიქმება, თუმცა მთელი საქალაქო სასამართლოს ეზო არის გადავსებული სამართალდამცველებით. უამრავი ადამიანი აქ შეკრებილი და მათ შორის ფიზიკურად უსწორდა ადამიანს აკავებენ. ახლა უკაცრავად არ შეიძლება რომ მონა დაუძახოს პოლიცია. შენ მონა შენა მართლა რა. აი მე მინდა ამ ხელისუფლებას ვიმართო. აი ეს იცით რამ გამოიღო შედეგი 80% რომ ციხეში ტყუილობა რო ჩასვით ქალთა მიმართ ძალადობას. აი ესეთი ქალები არის პროვოკაციებს რო უწყობენ კაცებს. აი ესეთი ქალები რომ მოგივარდებიან და შეურაცხყოფას მოგაყენებენ და მე შენც ავტომატურად ცდილობ რომ ტელეფონი წაართვა და მიქცემენ პასუხისგებაში. მე ვიცავ ესეთ ადამიანებს. მივიდა ერთი პროვოკატორი, შეურაცხყოფა მიაყვნა კაცს და ამ კაცმა რომ ესე იგი არ გადაეღო ეს ეხლა ეს კაცი არის პასუხისგებაში მიცემული. აი ბუმერანგივით როგორ დაგიბრუნდათ ეს ყველაფერი. ამიტომ უნდა აღიკვეთოს ეს ყველაფერი. მე არ მინდა რომ პოლიციას ვიღაცამ შეურაცხყოფა მიაყენოს. არ მინდა ნამდვილად. არ მინდა ესეთი პოლიცია, რომელიც ესეთი იქნება თავდასხმის ობიექტი. აი ხა ეს ნანუკა ჟორჟოლიანი კერეს, ნანუკა ქაჯაია, ქურდათ აკურთხეს თუ რა არის, ვერ გავიგე თუ რა არის. იქ რაღაცა პრავებს რო აკაჩავებს ამ იმაში პირდაპირ ეთერებში რა. ვერ გავიგე რომელიმე ეხა ჟურნალისტმა კონსერვატიული პატრიოტული ტელევიზიიდან რომ ეგრე მოიქცეს ეხა გაციბირებული იქნე ეს ვერ გავიგე ამას რა მისა აქვს რა ქვია ნარუშილოვკა აქვს თუ რა აქვს არ ვიცი მე ვერ გავიგე რა უფლებით საკმარისი ფორმები აღარ გაქვს ხო რატომ არ გაცვიათ ფორმა ნაიკის მაისური არის პოლიციელის ფორმა უკაცრავად გავიგე ნაიკის მაისური დააკავებთ ადამიანს და ეს არის პოლიციის ფორმა პოლიციელი ხარ რატომ დააკავეთ ადამიანს ქალაქე რომ დააკავეთ. რატომ არ გაცვიათ ფორმა? ფორმები აღარ გაქვთ პოლიციაში? გაუჭირდა გომელაო? ფორმები აღარ გაქვთ? არ გსვენიათ თქვენ ტოლა ბიჭებს უკანონოდ რომ აკავებთ? მოქმედი პოლიციელი ხართ? ნაიკის ფორმა იკავე გაცვიათ პოლიციის ფორმა ეს არის? რატო იმალებით? ასე გაგიჭირდათ პოლიცია ესე იგი პოლიციელი იმის მაგვრად ეს ჩაესვათ ეს კალბატონი მანქანაში წაეყვანათ სადაც საჭირო იყო ეს პოლიციელი ჩაჯდა მანქანაში მოღალატე ზახლი და თვითონ წავიდა იქიდან ესე აღარ შეიძლება ესე გაგძელდეს რა ის პოლიციელი რო რაღაცა შემთხვევა იქნება აღარ მოვა ქურდობა იქნება აღარ მოვა ყაჩაობა ადგეს და იმ ნანუკამ დაგიცვას თქვენ პოლიციელი არ არის იმისი ღირსი რომ მონები ეძახო თქვენ და პოლიციელი არ არის იმისი ღირსი რომ ესეთი შეურაცხყოფა აყენოთ ქვეყანა იშლება ამითი მე როგორც ადვოკატი პროცესზე გამოვდივარ როგორც სამართალდამცავების ასევე რა თქმა უნდა სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ მაგრამ არასდროს არ გამჩენია სურვილი მეგინებინა პოლიციისთვის და პროკურატურისთვის კაცო ეს არის ჩამოშლის ისა ეს კაცი ჩაჯდა მანქანაში წავიდა ეს კაცი კი უნდა წასულიყო ეს ჩაესვათ იმ მანქანაში და გადაეყვანა წინასწარი დაკავების იზოლატორში ვერ გავიგე ეს ჟურნალისტობა რამე ინდულგენცია არის ჟურნალისტობა და მით უმეტეს ასეთი ჟურნალისტობა ერთხელაც ადგებიან დაყრიან ეს პოლიციელები იმ ფარებს იარაღებს იმებს და ადექი და თავშიც გვაიხალეთ თქვენაო არც დაგიცავენ მეორეჯერ რა როდემდე კაცო ვერ გავიგე 5 თვეა ეს პოლიციელები უკვე დგანან იქ აი ამ ნაძირლებს იმაშვებიან უყურებენ ამ შეურაცხყოფას იტანენ როდემდე უნდა იყოს ეს პოლიცია ესე დღეში აი გამოუგებელია ხო ნუ ეს ახლა სახელმწიფოს გადასაწყვეტია მაგრამ პოლიცია არის სახელმწიფო იგივე თუ ეს არ მოხდა ხო ახლა არანაირად მე არ ვიცი ახლა დამოკიდებულება ჩვენი საზოგადოების ჩვენ უნდა დავდგეს სიმართლის მხარეს და ეს უნდა იყოს იგივე პოლიციასთან მიმართებაში პოლიცია იცავს სახელმწიფოს და ჩვენ ხალხის ინტერესებს ხო და ესეთი ძალადობრივა და თვითონ პოლიციის მიმართ და სახელმწიფო ორგანოს მიმართ პოლიცია არ არის ჩვეულებრივი პოლიცია არის სახელმწიფო პოლიცია გამოხატავს სახელმწიფოს ინტერესებს ხო
და დღეს ჩვენ შებრუნებულად, ანუ სხვა კუთხით ხედავ და ეს ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები არიან დღეს და მათ ყველაფერი შეუძლიათ, იმიტომ რომ ვიღაცამ აკურთხა, ვიღაცა მისცა უფლება, ვიღაცა უჩინარმა ძალამ, რომ გამოვიდეს და ასე აყენოს შეურაცხყოფა და ასე ზეწოლა ქონდეს პოლიციაზე და ვეთანხმები ბატონ ნიკოლოზ. ყველაფერზე შეიძლება მოგიყაროს და გითხრას, აღარ შემიძლია. არ იცავს კანონი, არ იცავს სახელმწიფო, არ იცავს კანონი. კანონი არსებობს, კანონი არ აღსრულდა. და რა უნდა გააკეთოს, ხო? ერთხელ, ორჯერ, სამჯერ აბსოლუტურად ბოლო ეს 6-7 თვეა, რაც მიდის ეს ვაკხანალია. მიდის აბსოლუტურად პირდაპირ დარტყმა მიდის ქართულ პოლიციაზე. და ეს ხვალდაზე შეიძლება მართლა ვერ აიტანოს ამ. მე თვითონ მიმუშავია პროკურორი ყოფილა მიმუშავია სისტემაში და ვიცი ეს რას ნიშნავს. როდესაც ჩვენ პოლიციელი, პროკურორი, მოსამართლეებს რა გაუკეთეს, ჩვენ დავინახეთ. ვერ გზნობს თავს დაცულად, ის ვეღარ დაგიცავ შენ. და აქედან იწყება სახელმწიფოს ჩამოშლა. ამიტომ ძალიან გთხოვთ მიიღეთ ზომები. ამით ჩვენთვის გაკვეთილი დრო ამოიწურა, ბატონი მამუკა კარტოზია იყო ჩვენ გაცემის სტუმარი და ჩვენ უკვე ხვალ შევხვდებით ერთმანეთს საღამოს 9 საათზე, კარგად ბრძანდებოდეთ.